იმდენად მწირი იყო ჩემი რაციონი. ერთ-ერთ ადგილას თავზე აღმოვაჩინე რაღაც საკმაოდ მოზრდილი უბანი, სადაც თმა საერთოდ არ იყო. საერთოდ ვერ მივხვდი რა მოხდა, უცბად ყველაფერი წარმოვიდგინე, რაღაცა მაიმე კიბო მაქვს. მეთიონინი ეს არის ერთ-ერთი ამინომჟავა, რომლის ნაკლებობის გამოც შეიძლება შენ დაგწყებოდა იმ პერიოდში თმის ცვენა. ლიზინი არის ძალიან მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ მოხდეს კოლაგენის სინთეზი. მაგრამ კოლაგენის სინთეზი არ მოხდება თუ კოფაქტორი არ აქვს და C ვიტამინი ზუსტად ლიზინის შემთხვევაში კოფაქტორია. იმისთვის რომ შემდეგ მოხდეს კოლაგენის სინთეზი და ადამიანებს ვეგანური კვების ან თუნდაც მარხვის დროს შეიძლება ბევრ ადამიანს შეხვდეთ, ვისაც აქვს სახსრების ტკივილი. მოძრაობის დროს ხრაჭუნის შეგრძნებები და სხვა. ეს შეიძლება იყოს ზუსტად იმ სინოვიალურ სითხის ნაკლებობის და კოლაგენის ნაკლებობის შედეგი. თუ ჩვენ გვინდა რომ წონაშიც დავიკლოთ და ადამიანი არის კალორიულ დეფიციტზე, თუ ამინომჟავების გარკვეული დონე ორგანიზმში საჭირო არის რომ მუდმივად იყოს. თუ რაღაც ამინომჟავები აკლდება, ორგანიზმი გააკეთებს ყველაფერს, რომ ჭარბი რაოდენობით მიიღოს კალორიები, იქნებ იქ მაინც იპოვოს ეს ამინომჟავები. რეალურად ჩვენ თუ მაგ დროს ავიღებთ ნახშირწყალოვან პროდუქტებს, სადაც კვლავ არ გვექნება ამინომჟავების ის ყველა რაოდენობა, რაც საჭიროა, კიდე მიიღებს ნახშირწყალს, კიდე მიიღებს ნახშირწყალს და თუნდაც ვარჯიშის დროს და წონით სკლების დროს, რა თქმა უნდა, ჩვენ გაგვიჭირდება იმ შედეგების დადება და პერფორმანსის გაზრდა, რომელიც იმ მომენტში ჩვენ აუცილებლად გვჭირდება. დეა, როგორც ვიცი, შენ გაქვს მცენარეული კვების 4 წლიანი გამოცდილება. ხომ არ მოგვიყვებოდი მის შესახებ? კი, აუცილებლად სიამოვნებით. ჯერ სანამ ჩემი საკუთარი გამოცდილების გაზიარებას დავიწყებ, პირველ რიგში მოდი ჩავშალოთ, როგორი ტიპის მცენარეული კვებები არსებობს, ხო? იმიტომ რომ ვაწყდებით სხვადასხვანაირ დონეს, ესე რომ ვთქვათ, მცენარეულ კვებაში. არიან ადამიანები, ვინც მხოლოდ ხორცზე იძახის უარს და დანარჩენი ყველა საკვებს იღებს, მათ შორის რძის ნაწარმს და თევზს. არიან ადამიანები, ვინც მათ შორის თევსაც არ იღებს და რძის ნაწარმს იღებს, არიან ადამიანები, ვინც საერთოდ ყველანაირ ცხოველურ პროდუქტზე იძახის უარს. ანუ სხვადასხვა დონე აქვს ამას, ხო? კონკრეტულად მე ამჟამად ვარ პესკეტარიანელი, რაც ნიშნავს იმას, რომ მხოლოდ ხორცზე მაქვს უარი ნათქვამი, თევზი არის ჩემს ყოველდღიურობაში და მათ შორის რძის ნაწარმი, კვერცხი და ასე შემდეგ. როდესაც უკვე თევზიც არ არის, მაგ შემთხვევაში არის ვეგეტარიანელი ადამიანი და როდესაც სრულად იღებს თავისი რაციონიდან ყველანაირ ცხოველურ საკვებს, უკვე ხდება ვეგანი. რაც ძალიან ახლოს არის, აი მარხვა, ხო? მარხვა რომ არის ხოლმე პერიოდულად. კი, თან ახლა გვაქვს მარხვის პერიოდი და ამ თემასაც აუცილებლად შევეხებით დღევანდელ პოდკასტში. კი, აი ძალიან ეს არის ფაქტურად უახლოვდება, ნუ კი იდეა სხვადასხვა არის, სულიერი ასპექტია, ხო. სულ სხვა არის, მაგრამ ნუტრიენტულად, ანუ რაციონის მხრივ თუ შევხედავთ, ფაქტიურად ან ვეგანიზმი და ეს მარხვის პერიოდები რეალურად არის ერთი და იგივე, ესე რომ ვთქვათ. ხო, რაც შეეხება ჩემს გამოცდილებას, რომ დავბრუნდეთ 4 წლით უკან, თავიდან ანუ საერთოდ რატო გადავწყვიტე, ხო, რა იყო ჩემი მიზანი. ზოგადად რაღაც პერიოდში, ანუ ხორცი ძალიან მიყვარდა რა, მოდი სიმართლე რომ ვთქვათ, ანუ ძალიან მიყვარდა ხორცი და აი ვერასდროს ვერ წარმომედგინა, როგორ შეიძლებოდა ჩემი ყოველდღიურ რაციონში ხორცი არ ყოფილიყო. თუმცა გარკვეულწილად რაღაცნაირად არაეთიკურად მაინც მიმაჩნდა ყოველთვის, რომ ზოგადად ვფიქრობდი, რომ ადამიანები არ უნდა ჭამდნენ ცხოველურ პროდუქტებს. რაღაცა ეს ორი აზრი მიტრიალებდა თავში, ცოტა ტოქსიკური ურთიერთობა. დაგიყვარდა და თან არ გინდოდა რომ გეჭამა. ზუსტად. თუმცა დამიდგა რაღაცა ეტაპი ცხოვრებაში, როდესაც რაღაცა ცოტა ორგანიზმმა მიკარნახა თითქოს რაღაცა ზედოზირება მქონდა რაღაცა მხორცეულის და გადავწყვიტა, რომ აი მოდი ცოტა ხანი ვცდი აბა, რომ რა იქნება, რა გამოვა, რამდენად შევძლებ და საერთოდაც რა პასუხი ექნება ჩემს ორგანიზმს, როდესაც თქვა ხორცეულზე უარს ვიტყვი და გადაწყვეტილი მქონდა, რომ ნელ-ნელა თუ კი ეს პროცესი კარგად წავიდა და ნელ-ნელა უკვე ცხოველურ პროდუქტებს ამოვიღებდი და სრულად გადავიდოდი მხოლოდ ექსკლუზიურად მცენარეულ კვებაზე და მქონდა გადაწყვეტილი ვეგანობა. ესეც მოხდა ეტაპობრივად, ანუ ესე არ ყოფილა, რომ რაღაცა ერთ დღეში ყველაფერზე უარი ვთქვი და მგონია, რომ ეს ძალიან სწორია, იმიტომ რომ
თუ ჩვენ ორგანიზმს არ მოვუსმინეთ და რა პასუხს გვაძლევს ორგანიზმი, მაგ შემთხვევაში შეიძლება რაღაცა ნუტრიენტულ კატასტროფამდე მივიყვანოთ და ამას აუცილებლად შევეხები მე რა და მიუხედავად იმისა, რომ მე ნელ-ნელა გავდიოდი ამ პროცესს, მაინც როდესაც საკმარისი ცოდნა არ გაქვს და მე არ მქონდა მაშინ ამაზე საკმარისი ცოდნა, უბრალოდ ესე ინერციით მივყვებოდი, სადამდე მივედი და რაღაცა კონკრეტულ кейსს ვიტყვი ამაზე. ხო, და ამ პერიოდში მინდა ესეც ვახსენო, რომ ძალიან აქტიურად ვარჯიშობდი. ძალისმიერი ვარჯიშობდი, ანუ დარბაზში დავდიოდი, ძალიან აქტიურად ვარჯიშობდი, იქ რაღაცა წონის კლებითაც ვიყავი დაინტერესებული და ასე შემდეგ და სადღაც ამ ჩემი გადაწყვეტილებიდან 9-10 თვე იყო დაახლოებით გასული. და ეს გარდამავალი პერიოდი რაც შენახსენე, რამდენი ხანი გრძელდებოდა? აი სულ თავიდან მაგალითად სადღაც 1-3 თვე იყო, როდესაც აი დაკვირვების რეჟიმში მხოლოდ ხორცზე. და შენ ორგანიზმს რა პასუხი ჰქონდა მაგაზე? თავიდან ესე მეგონა რომ არანაირი პასუხი არ ჰქონდა და ინერციით უბრალოდ ხორცი ამოვიღე და რაც დარჩა ჩემს რაციონში, არც ვაკვირდებოდი სინამდვილეში, ანუ ხორცი რო ამოვიღე, მის ნაცვლად რა შემოვიდა, ესე არ ვუყურებდი საკითხს. თევზი და რძის პროდუქტები მაგ შემთხვევაში გქონდა? კი. და 3 თვის მერე ესეც მოხსენე. მე ნელ-ნელა თევზიც მოვხსენი, მე რაღაცა კიდევ გავიდა სადღაც 3 თვე და ნელ-ნელა რძის ნაწარმიც დიდად თან ვერც ვიტყვი, რომ რძის ნაწარმი მანამ აქტიურად მქონდა, თქო ნამდვილად ვერ ვიტყვი ამას. რძის ნაწარმი და ყველი მხოლოდ შეიძლება დანარჩენ პროდუქტს ხა დიდად აქტიურად და ყველაზე უმტკივნეულად ფაქტიურად ეგ ამოვიღე რა, ესე რაციონიდან და სადღაც 9-10 თვე იყო უკვე გასული, უკვე რაღაცა ესე წარმომედგინა, რომ უკვე სტაჟიანი ვეგანი ვიყავ. კი, ესეთი წარმოდგენა მქონდა ჩემ თავთან და ძალიან კარგად მახსოვს ეს ერთი დღე, როდესაც ჩვეულებრივ მივედი დარბაზში, ძალიან აქტიურად ვივარჯიშე. გამოვედი, რაღაც მოვიწესრიგე თავი და ვისწორებდი თმას ვიშრობდი და ერთ-ერთ ადგილას თავზე აღმოვაჩინე რაღაც საკმაოდ მოზრდილი უბანი, აი აქეთ მხარეს. ეხლა ძალიან რაღაცნაირად გამაჟრიალა, რომ გამახსენდა ეგ მომენტი. ანუ საკმაოდ ვრცელი უბანი, სადაც თმა საერთოდ არ იყო. აი რაღაც გამელოტებული იყო ის ადგილი და ეს იმხელა შოკი იყო ჩემთვის. აი საერთოდ ვერ მივხვდი რა მოხდა, უცბად ყველაფერი წარმოვიდგინე, რაღაცა ვაიმე კიბო მაქვს აი არ ვიცი რა აი ყველანაირი აზრი წამოვიდა, რაღაცა აი მეგონა რომ უცბად ენერგია გამომეცა და ძალიან შემეშინდა, აი მართლა გულწრფელად რო თქვა, ძალიან შემეშინდა და მეორე დღესვე ჩავნიშნე ეგრევე ვიზიტი ენდოკრინოლოგთან, ყველაფერი გადავდე და მივედი ანალიზებზე რა თქმა უნდა და აღმოჩნდა რომ აი ყველაფრის დეფიციტი მქონდა, რაც კი შეიძლება და ანუ ვიტამინებს გულისხმობ კონკრეტულად იყო რკინის დეფიციტი, D ვიტამინის დეფიციტი, კალციუმი, B12-ის კონკრეტულად და აი ძალიან ფაქტიურად რაღაცნაირად ორგანიზმი იყო გამოფიტული, კი, ზუსტად და ამას კიდე ვარჯიში ემატება და დღეს კი ვიცი რამდენად კიდევ უფრო მნიშვნელოვანი არის ყველა მიკრონუტრიენტის და ცილის მათ შორის, ანუ მიკრონუტრიენტებს თავი დავანებოთ, ანუ ყველაზე დიდი მაკრონუტრიენტი, ერთ-ერთი ცილა, რომელსაც ძალიან დიდი დოზით ვაკლებდი თურმე ჩემს ორგანიზმს და მოვარჯიშის შემთხვევაში ეს კიდევ უფრო რამხელა მნიშვნელობა აქვს, ამას დღეს კი ვიცი ეს და მაგრამ მაშინ ამაზე საერთოდ არ მქონდა ინფორმაცია და მივხვდი რომ ნუ ესე ვეღარ გავაგრძელებდი რა და გარდა იმისა რომ უკვე მედიკამენტურად დავიწყე ამ დეფიციტების შევსება, მივხვდი რომ რაციონისთვის ძალიან სერიოზულად უნდა გადამეხედა. და მე თვითონ დავიწყე მაშინ რაღაცა ინფორმაციის მოძიება, იქ ცილის შემცველი პროდუქტები, რკინის შემცველი პროდუქტები, კალციუმის ასე შემდეგ და ნუ მაშინ დავაბრუნე ჩემს რაციონში რძის ნაწარმი,
თან ძალიან აქტიურად. ეს დაახლოებით 1 წლის მერე, რაც დაიწყე ვეგანური კვების სტილი. კი, 1 წლის მერე. დავაბრუნე სრულად რძის ნაწარმი, კვერცხიც მათ შორის და თევზი. ანუ ხორცეულს ვეღარ დავუბრუნდი, რაღაცა ფიზიოლოგიურადაც ვეღარ ანუ რაღაცნაირად არ მქონდა რა, რაღაც არანაირი სურვილი და ნუ ყოველ შემთხვევაში ესე მქონდა გადაწყვეტილი, რომ მე ყველაფერს ვიზავდი, თუ კი შესაძლებელი იყო რომ ამ რაციონით და ხანგამოშვებით თევზის მიღებით ეს რაციონი შემევსო. კვებით, მოდი ახლა კვებით გავუყვებით და ზუსტად აი ამ პერიოდს ემთხვევა ჩემი აკადემიით დაინტერესებაც. კი, და ზუსტად. დღესდღეობით, როგორც ვიცი, ხარ პერსკეტანიარული კვების სტილზე, რაც გულისხმობს თევზს და რძის პროდუქტებს, მათ შორის კვერცხს ჩვეულებრივ იღებ. კი. კვირის განმავლობაში. კი, აუცილებლად კვერცხი ანუ ჩემი პირიქით მათ შორის კი არა, ძალიან დიდი დოზით არის, იმიტომ რომ საუზმეზე ფაქტიურად ყველაზე კარგი გამოსავალია და დღეს ეხლა როდესაც ვიცი რამხელა მნიშვნელობა აქვს ცილის კონტროლს და ცილას საერთოდ რა დატვირთვა აქვს და მით უმეტეს თუ ადამიანი ვარჯიშობს, ანუ იქ აღდგენისთვის და ასე შემდეგ. ფაქტიურად აი ეხა რო ვუყურებ მანამ ჩემი იმდენად მწირი იყო ჩემი რაციონი, იმდენად მწირი იყო, ანუ არანაირ აი პარკოსტნებიდან ხო, რაც ხა მცენარეულ კვებაში რძის ნაწარმსო თავი დავანებოთ ყველაზე დიდი დოზით, თქვათ, ცილას ხვდებით პარკოსტნებში, მოსპილობიო, ბარდა, ასე შემდეგ, ანუ მხოლოდ ლობიო იყო ჩემი რაციონი. დღეს თუ გაქვს დათვლილი იმ პერიოდში რა რაოდენობის საკვებს იღებდი და ზოგადად რას იღებდი? თუ შეგიძლია რომ გაიხსენო ვეგანური კვების სტილზე როდესაც იყავი ექსკლუზიურად მაშინ. კი. ანუ ესე ციფრი-ციფრში დათვლილი ნამდვილად არ ანუ მაქვს. ცილოვანი კომპონენტი გამოთვლილი არ გაქვს და შეიძლება რომ ყოფილიყო, ხო? ნამდვილად არ მაქვს, მაგრამ რაციონი ზუსტად მახსოვს და ეხა მე მგონი სპეციალურად არ ვითვლი იმდენად შემაშფოთებელი შეიძლება იყოს ჩემი ცილის მიღება, იმიტომ რომ რაციონი იყო ხოლმე, რა ვიცი, ხანგამოშვებით ლობი, ხო ყოველდღე ლობიოს ნამდვილად მოვიტყუები, რომ ვთქვა, ვჭამდი ხანგამოშვებით ლობიო, რაღაცა ლობიანი, კარტოფილი, მაკარონი, სალათები, ნუ ბოსტნეული, ხილი ბოსტნეული და მურჩა. აი ეს იყო ჩემი რაციონი და ხშირად აი ამას მინდა კიდე ხაზი გავუსვა, ხშირად აი მარხვასთან თუ გავაიგივებთ კიდე ხო, ამ მცენარეული კვების სტილს. ანუ, როდესაც ადამიანი გადადის მარხვაზე და კი ეს შეიძლება lifetime არ არის და რაღაც პერიოდულობით არის, მაგრამ ხშირად აი მარხვის დროსაც ძალიან მწირია ამ დროს. თუ ადამიანმა შეგნებულად არ გამდიდრა თავის რაციონი, გამოდის ძალიან მწირი, ისევ ლობიანი, რაღაცა კარტოფილის ღვეზელი, შემწვარი კარტოფილი, მაკარონი, წიწიბურა, პური, დიდი რაოდენობით. ამათთან კომბინაციაში ძირითადად ერთად მიერთმევა ხოლმე. და მოდი თითოეული მათგანი ჩავშალოთ. ანუ შენ თქვი რომ გქონდა მაკრონუტრიენტების დეფიციტი, მათ შორის ცილის ჯანსაღი ცხიმების დეფიციტი გქონდა სავარაუდოდ და გქონდა მიკრონუტრიენტების დეფიციტი. თითოეული მათგანზე მინდა რომ განვიხილოთ და თან მაყურებელს მინდა რომ მივაწოდოთ სასარგებლო ინფორმაცია თუ როგორ შეუძლიათ მარხვის პერიოდში ჩაინტეგრირონ კონკრეტული ნუტრიენტები, გამდიდრონ საკუთარი საკვები რაციონი, რათა ძლიერები და ჯანმრთელები იყვნენ მთელი ამ პერიოდის განმავლობაში. მოდი დავიწყოთ ცილით. პირველი რომელიც იყო, ეს არის ცილის დეფიციტი, ხო? როგორც ვიცით, ცილის შემთხვევაში გვაქვს შეუცვლელი და შეცვლადი ამინომჟავები და განსხვავებით ცხოველური პროდუქტებისგან, მცენარეულ პროდუქტებში თითქმის ვერ ხვდებით ისეთ პროდუქტს, რომელიც ყველა ამინომჟავას შეიცავს. გარდა სოიასი. მაგრამ ადამიანების უმრავლესობას სოიას პროდუქტების ეშინია. იმიტომ რომ როგორც ასეთი თვლიან ხოლმე, რომ არის გენმოდიფიცირებული. შენ თუ იღებდი სოიის პროდუქტებს? არა, არანაირად არაფერს არ ვიღებდი სოიას შემცველს. დღეს როგორი წარმოგიდგენა გაქვს მაგ ყველაფრის შესახებ? დღეს ეხა ძალიან ჩვეულებრივ, ანუ ყოველდღიურობის ნაწილია ჩემი. ესეც აკადემიაში ვისწავლე, სიმართლე გითხრა, რომ ანუ გენმოდიფიკაცია არ ნიშნავს ავტომატურად რაღაცა საშინელებას და რაღაცა მუტანტს ნამდვილად და კი, ანუ რეალურად გენმოდიფიცირება იმიტომ ხდება, რომ პესტიციდებისგან დავიცვათ, ჰერბიციდებისგან დავიცვათ ეს პროდუქტები, ხო? მაგრამ თუ მაინც და მაინც და ვინმეს გეშინიათ გენმოდიფიცირებული პროდუქტების, შეიძლება თუნდაც სოიას პროდუქტები როგორც არის ტოფუ და სხვა, მოვიპოვოთ არა გმო. კი, ნამდვილად. ანუ ტოფუს გარეშე დღეს ვერ წარმომიდგენია, როგორ შეიძლება, ანუ ცილის შევსება ყოველდღიურად, ანუ ცილა ხო არ არის ის მაკრონუტრიენტი, რომელსაც დაიგროვებ წინასწარ და მერე რაღაც პერიოდი.
გამოიყენებ. ანუ ესე არ ხდება, ჩვენ არ გვაქვს ამინომჟავების დეპო სამწუხაროდ. ნახშირწყლების გვაქვს, ცხიმების გვაქვს, გადარჩენით, გადავშევით, მაგრამ ცილის დეპო სამწუხაროდ არ გვაქვს. ზუსტად. ამიტომ ისევ ტოფუს თემას რო დავუბრუნდეთ, ერთ-ერთი ჩემი საყვარელი პროდუქტია დღეს და ეს არის რეალურად ფერმენტირებული სოიო, ხო? და ფერმენტაცია კიდევ ერთ-ერთი პროცესი, ერთ-ერთი ძალიან კარგი პროცესი არის რეალურად, ჩვენ ფერმენტირებულ ბოსტნეულსაც ხომ მივირთმევთ. ძალიან ხშირად რაღაცა დამწნილებულს რო ვეძახდით ხოლმე, სწორი ფერმენტაციით მიღებული ბოსტნეული კიდევ უფრო სასარგებლოა ჩვენი მიკრობიომისთვის და რაღაც უკუჭნაწლობის ჯანმრთელობისთვის ერთ-ერთი საუკეთესო პროცესი არის ფერმენტაცია და შესაბამისად ფერმენტირებული სოიო არის ტოფუ. და სოიო არის კიდევ ერთხელ შენ რაც თქვი, დავუბრუნდები ერთადერთი მცენარეული პროდუქტი, რომელიც შეიცავს 9 ძირითად ამინომჟავას, რომელიც ჩვენთვის არის საციცოცხლოდ მნიშვნელოვანი და მხოლოდ გარეგანი მიღებით ვიღებთ, ჩვენ ორგანიზმს არ აქვს იმის უნარი, რომ ეს ამინომჟავები აწარმოოს და მხოლოდ გარედან, საკვების მიერ უნდა შევივსოთ. კი, ნამდვილად ესეა. სამწუხაროდ სხვა პროდუქტებში, სხვა მცენარეულ პროდუქტებში უფრო მეტად არ ხვდებით ხოლმე, კონკრეტულ ნაწილში გვაკლია კონკრეტული ამინომჟავა, სხვა მეორე ნაწილში გვაკლია სხვა. პირობითად, ჩვენ თუ ავიღებთ მარცვლეულს, როგორც არის პური, მაკარონი და სხვა, იმ შემთხვევაში შეიძლება ლიზინი გვაკლდეს და თუ ავიღებთ პარკოსნებს, იმ შემთხვევაში შეიძლება გვაკლდეს მეთიონინი. სხვათა შორის მეთიონინი ეს არის ერთ-ერთი ამინომჟავა, რომლის ნაკლებობის გამოც შეიძლება შენ დაგწყებოდა იმ პერიოდში თმის ცვენა. მით უმეტეს შენ არ ახსენე რომ ვარჯიშობდი აღდგენის პერიოდში კიდევ უფრო დიდი რაოდენობით გვჭირდება ამინომჟავები, კუნთი ზიანდება, კუნთებისკენ მიდის, ანთებითი პროცესი გვაქვს, იქ მიდის ამინომჟავები და სხვა რაღაცა საკლდება, რაც უფრო ნაკლებ პრიორიტეტული შეიძლება იყოს შენი ორგანიზმისთვის. სილამაზით თვალმიშვილოვანი, მაგრამ ორგანიზმისთვის შეიძლება ნაკლებ პრიორიტეტული გახდეს იქ, ხო? ლიზინის შემთხვევაში კოლაგენის დეფიციტს ხვდებით ხოლმე ძალიან ხშირად, იმიტომ რომ ლიზინი არის ერთ-ერთი ამინომჟავა, რომელიც კოლაგენის სინთეზში იღებს მონაწილეობას. ხვდებით ასევე ლეიცინის დეფიციტს, რომელიც ჩამრთველი არის ჩვენი კუნთოვანი მასის სინთეზისთვის, ანუ ეს უნდა გქონდეს გარკვეული რაოდენობით, რომ კუნთოვანმა მასამ დაიწყოს სინთეზი და ტრიფტოფანი ჩვენი ბედნიერების ჰორმონისთვის და ძილისთვის. მოდი ეს თითოეული მათგანიც ჩავშალოთ. ანუ რატო გვჭირდება პირობითად, რომ კონკრეტული მცენარეული პროდუქტი მივიღოთ სხვა მცენარეულ პროდუქტთან ერთად კომბინაციაში, რომ ეს კომპლემენტაცია მოხდეს მათ შორის. კი ბატონო. ხო, აქ მინდა სანამ ჩავშლით ამ თემას, მინდა ხაზი გავუსვა, რომ ეს ცოდნა, ესე არსაიდან უმრავლესობა ადამიანს დარწმუნებული ვარ არ აქვს და მათ შორის მეც არ მქონდა, წარმოდგენა არ მქონდა საერთოდ ამ ამინომჟავურ არნაირ პროფილზე და ბუნებრივიც არის, ხო, რაღაც თუ ადამიანი არ მოიძიებს ამ ინფორმაციას, ესე რაღაცა ზოგადი ცოდნით ავტომატურად არ გვაქვს ეგ ცოდნა და შესაბამისად ის რომ რაღაცა კომბინაციებით შეიძლება მოახერხო ის რომ ორგანიზმს არაფერი არ დააკლო, ეს საერთოდ არ ვიცოდი და ძალიან დიდი სიახლე იყო ჩემთვის და შემდეგ უკვე ამ ყველაფერს ჭირდება დამენეჯმენტება და ინტეგრაცია ჩვენს ყოველდღიურობაში, ხო? პირობითად ახლა როგორ ცილებს ვეძახით, ესეთ კომბინაციით მიღებულ ცილებს, კომპლემენტარული ცილები, რომლებიც ჯამში გვაძლევს ამ სრულ ამინომჟავურ პროფილს. და ამის საუკეთესო კომბინაციები არის პარკოსნები, წეღან რაც ჩამოვთვალე იგივე ლობიოსპი, ბარდა, მუხუდო და პლუს მარცვლეული ან თესლეული. მარცვლეულში შედის იგივე რაღაცა ბრინჯი, მთელმარცვლოვანი პური, ბურღულეული, წიწიბურა თუნდაც და ასე შემდეგ და თხილეულ თესლეულში, თხილეული ვიცით, ყველა მიქ რაღაცა ნიგოზი, ნუში, ასე შემდეგ სხვა შორის თვითონ თხილეულიდანაც ნუში ერთ-ერთი ყველაზე მდიდარი არის ამინომჟავებით, რომ ცილებით. ეს ხათაშორის ნუში ერთ-ერთი ყველაზე მდიდარია კალციუმით, რომელსაც ცოტა ხანშიც ასევე განვიხილავთ და მისი ბიოშეღწევადობა ძალიან მაღალია ნუშის შემთხვევაში, მაგრამ ამასაც ცოტა ხანში ვისაუბრებთ. კი, ცოტა ხანში გადავიდეთ უკვე მიკრონუტრიენტებზე. და თესლეული, რაც ვახსენეთ, ეს არის რაღაცა ჩია, სელის თესლი, ეს პროდუქტები საერთოდ არ იყო ჩემ რაციონში, საერთოდ წარმოდგენა არ მქონდა, რომ შესაძლებელი არის ამ პროდუქტებით რაღაცა შევსწავლო. მაგრამ 4 წლის წინ ეს პროდუქტები
პროდუქტები ესე პოპულარიზებული არც იყო რეალურად, ესე აი მგონია. ჩიას ბუმი მახსოვს ხო, ჩიას ბუმი იყო, აი რაღაც პერიოდში წონის შემოვიდა რა. კლებისთვის უფრო და არა რაღაც ზუსტად ესე იყო. რომ ანუ თუ ჩიას მიიღებ, წონაში იკლებ, არა და რეალურად ჩიასთან ერთად იღებ ძალიან ბევრ მიკრონუტრიენტს, მაკრონუტრიენტს და შენ თუ ორგანიზმში არ გაქვს საკმარისი კოფაქტორი იმისთვის, რომ წონაში დაიკლო, ის ცხიმი ისევ იქნება და ვერსად ვერ წავა, ანუ ის ხონდა დაიშალოს რაღაც ფერმენტული აქტივობით. ზუსტად, ანუ ეს ყველაფერი არის გადაჯაჭვული ერთმანეთთან სინამდვილეში, ანუ ცალკე აღებული რაღაცა სუპერფუდი არ არსებობს, ანუ ყველაფერი არის კომბინაციაში გვაძლევს იმას, რაც ჩვენს ორგანიზმს ჭირდება, რომ არაფრის დეფიციტი არ წარმოიქმნას. ხო, შესაბამისად, ანუ აი ეს კომპლემენტარული ცილების და ამ კომბინაციების დაჯამებით, პლუს იქ რაღაცა რძის ნაწარმი, პლუს პერიოდულად სოიას პროდუქტების მიღება, რეალურად ისე დალაგდა ჩემი კვება ის არც ვარჯიშისთვის არ შეუსლია ხელი და დღესაც ძალიან აქტიურად ვარჯიშობ პირიქით ვიღარ წარმომიდგენია ჩემი ცხოვრება ვარჯიშის გარეშე და შესაბამისად იქ რაღაცა კუნთური მქონია ისეთი პერიოდები როდესაც უფრო მეტი აქცენტი გამიკეთებია კუნთური მასის მატებაზე და აქ კიდევ უფრო მეტი ცილა ჭირდება ორგანიზმს და კი უფრო რთულდება შეიძლება მენეჯმენტი მაგრამ აბსოლუტურად შესაძლებელი არის რომ ეს გაკეთდეს ანა აქვე მინდა შენ გკითხო, ანუ შენ ხარ როგორც გარდა იმისა, რომ ხარ კვების კოუჩი, ხარ ასევე ფიტნეს ინსტრუქტორი, ხო? და შენ როგორ თუ ყოლია ალბათ მომხმარებლები, ვინც ან მცენარეულ კვებაზე ან შეიძლება ესე არ არის მცენარეულ კვებაზე, მაგრამ მარხვაზეა პერიოდულად და აი შენ როგორ მართავ ასეთ ადამიანებს და თქვა აი ვარჯიშთან მიმართებაში თუ უცვლი რამეს და ხო, ზოგადად აი შენც რომ მოყვება. კი, რა თქმა უნდა, არიან ესეთი ადამიანები, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი დღესდღეობით არის მარხვაზე, მით უმეტეს ვიცით, რომ ახლა აღდგომის მარხვა და ამ პერიოდში, რომელიც 7 კვირის მანძილზე გრძელდება, საჭიროა რომ გარკვეული სახის ცვლილებები შევიტანოთ, როგორც ვარჯიშის კუთხით, ასევე კვების კუთხით. მოდი პირველი გამოვყვებ კვლავ ლეიცინს, ერთ-ერთ ამინომჟავას, რომლის გარეშეც კუნთოვანი მასის სინთეზი არ დაიწყება. ეხლა რა განსხვავება გვაქვს ჩვენ ცხოველურ ცილებსა და მცენარეულ ცილებს შორის ლეიცინის შემცველობით. ცხოველურ ცილებში არსებული ლეიცინი არის მაღალ დონეზე და დაახლოებით 80-100% შეიძლება შეგვხვდეს იმისა, რაც საჭიროა რომ შემდგომ კუნთოვანი მასის სინთეზი დაიწყოს, მცენარეულ შემთხვევაში 60-80% გვხვდება. შესაბამისად, ჩვენ თუ გვინდა რომ მცენარეული ცილები მივიღოთ და მცენარეები მივიღოთ და ამისგან დავიწყოთ მივიღოთ ლეიცინის საკმარისი დონე, უფრო მეტი რაოდენობით უნდა მივიღოთ ეს მცენარეული ცილები, რომ მისი ბიოშეღწევადობა, ლეიცინის ბიოშეღწევადობა იყოს მაღალი. ერთ კვებაზე დაახლოებით 2.5-3 გრამი ლეიცინი უნდა მივიღოთ ხოლმე. და ეხლა ამის დამენეჯმენტება როგორ შეგვიძლია. მაგალითად ვიღებთ ჩვეულებრივ კომპლემენტარულ ცილებს, ლობიოს ბრინჯთან ერთად პირობითად და შეგვიძლია რომ თუ არ გვინდა რომ ნახშირწყლოვანი პროფილი გაგვექცეს, დავამატოთ EAA ესენციური ამინომჟავები, სადაც ლეიცინის მაღალი დონე გვაქვს და ამასთან ერთად მოვახდინოთ ჩვენი კუნთოვანი მასის სინთეზის წარმოება. ანუ ეს ყველაფერი რომ ჩავრთოთ, ესეთი რაღაც შეგვიძლია რომ გავაკეთოთ. მაგრამ ეხლა ალბათ მკითხა ვარჯიშამდე როგორ შეგვიძლია რომ ეს ყველაფერი გავაკეთოთ, იმიტომ რომ ვიცით რომ ამინომჟავური პროფილი, ამინომჟავების რაოდენობა სისხლში დარჩუნდება დაახლოებით 4 საათის განმავლობაში. ეხლა ჩვენ რომ ავდგეთ და ესეთ რაღაც გავაკეთოთ ვარჯიშამდე უშუალოდ ლობიო და ბრინჯი მივიღოთ, თავს მძიმედ ვიგრძნობთ აუცილებლად, ხო? შეგვიძლია გავაკეთოთ 2 საათით ადრე მივიღოთ ეს პროდუქტები, შემდეგ ვარჯიშამდე EAA ჩავვრთოთ, ესენციური ამინომჟავები ჩავვრთოთ და ვარჯიშის შემდეგ მაგალითად სოიას პროტეინი მივიღოთ კონკრეტულ ნახშირწყლოვან კომპონენტთან, მაგალითად ბანანთან ერთ-ერთი ყველაზე ისეთი საყვარელი პროდუქტია მოვარჯიშეებისთვის და ესე შეგვიძლია რომ დავამენეჯმენტოთ ეს მომენტი. ასევე კიდე ძალიან მნიშვნელოვანი არის და ხაზი მინდა გაუშვსვა ცილის ბერკეტის თეორიას, რომელიც გულისხმობს, რომ თუ ჩვენ გვინდა რომ წონაშიც დავიკლოთ და ადამიანი არის კალორიულ დეფიციტზე, თუ ამინომჟავების გარკვეული დონე ორგანიზმში საჭირო არის, რომ მუდმივად იყოს. თუ რაღაც ამინომჟავები აკლდება, ორგანიზმი გააკეთებს ყველაფერს, რომ ჭარბი რაოდენობით მიიღოს კალორიები, იქ მაინც იპოვოს ეს ამინომჟავები. რეალურად ჩვენ თუ მაგ დროს ავიღებთ ნახშირწყლოვან პროდუქტებს, სადაც კვლავ არ გვექნება ამინომჟავები ის ყველა რაოდენობა რაც საჭიროა, კიდე მიიღებს ნახშირწყალს, კიდე მიიღებს ნახშირწყალს და თუნდაც ვარჯიშის დროს და წონის კლების დროს, რა თქმა უნდა, ჩვენ გაგვიჭირდება იმ შედეგების დადება და პერფორმანსის გაზრდა, რომელიც იმ მომენტში ჩვენ აუცილებლად გვჭირდება. ეს არის ერთი მომენტი, რაც აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ ვარჯიშის შემთხვევაში. მეორე მომენტი არის კრეატინის ნაკლებობა. ხო, პერფორმანს რაც
გვიდაბლებს ხოლმე ყველაზე მეტად. ადამიანი მოდის მარხვამდე შეუძლია რომ აწიოს მაგალითად 20 კილოგრამით 15ჯერ და ეხლა აღარ შეუძლია. ენერგიის ნაკლებობას განიცდის ხოლმე. რეალურად ეს შეიძლება კრეატინის ნაკლებობით იყოს განპირობებული, რომელიც ცხოველურ პროდუქტებში უფრო მეტად გვხვდება, ვიდრე მცენარეულ პროდუქტებში შეგვხვდებოდა და ამ შემთხვევაშიც გარეგანი გზით მიღებული კრეატინი აუცილებლად დაგვეხმარებოდა ამ ყველაფერთან. მერე შენახსენე იქვე მიკრონუტრიენტების დეფიციტი, B12-ის დეფიციტი, რკინის დეფიციტი, სხვათა შორის რკინის დეფიციტი ქალებში და განსაკუთრებით მოვარჯიშე ქალებში კიდევ უფრო მეტად გვხვდება. პირველ რიგში იმიტომ რომ გვაქვს მენსტრუალური ციკლი, რა დროსაც ჩვენ რკინას ისევ კარგავთ და მეორე არის მაღალი ინტენსიური ვარჯიშის დროს არსებობს ესეთი დარტყმითი ჰემოლიზი, რაც გულისხმობს რომ შენ თუ დარტყმით მოძრაობებს განახორციელებ მაგალითად სირბილის დროს, რაღაც რხევით მოძრაობებს, კაპილარებში არსებული ტერფის კაპილარებში არსებული ერითროციტები, ანუ წითელი სისხლის წითელი უჯრედები იშლება, რაც თავისუფლად განაპირობებს იმას, რომ კიდევ უფრო მეტად გაგვეხმარდება ხოლმე ეს რკინის ნაკლებობა. და ამ შემთხვევაში შემოდის როგორც კვებითი ფაქტორები, რომელსაც მე და შენ ცოტა ხანში განვიხილავთ, ამიტომ ახლა არ ვიტყვი, ასევე რა თქმა უნდა საჭირო გახდება ენდოკრინოლოგის ჩართულობაც. ანუ ყველაფერს ჩვენ არ ვწყვეტ რა როგორ და რანაირად უნდა გავაკეთოთ, ხო? სხვა ადამიანების ჩართულობაც აუცილებლად გვჭირდება ესეთ პროცესში. ძირითადად ასეთ მომენტებს ხვდებით ხოლმე და იქ ცალკე მინდა რომ კიდევ ვისაუბროთ მე ცოტა ხანში ჩვენ ინსულინ რეზისტენტობაზე, რომელიც ვლინდება ხოლმე ვეგანური კვების დროს, ან თუნდაც მარხვის დროს, რაც რა თქმა უნდა ხელს მიშლის პირადად მე ვარჯიშის დროსაც. ეხლა წარმოიდგინე, ადამიანი, რომელიც მთელი ცხოვრების მანძილზე იკვებება რაფინირებული პროდუქტებით, არაჯანსაღი ცხიმებით, შაქრებით და ამ დროს იწყება კვლავ მარხვა. მოდის მარხვის პერიოდი, ან გადადის ვეგანურ კვებაზე ეს ადამიანი. როდესაც ვარჯიშს ვიწყებთ, ინსულინი ვიცით, რომ ეს არის ანაბოლური ჰორმონი. ადამიანი ფიქრობს, რომ არ აქვს ენერგია. მიდის სახლში, ან გარეთ, ყიდულობს შაქრის მდიდარ პროდუქტებს. იღებს, ენერგია არ მოდის. კიდევ იღებს, ენერგია მაინც არ მოდის. ეხლა ორგანიზმში რა ხდება ამ დროს? ინსულინის დონე იზრდება. ეს ინსულინი მიდის ღვიძლთან, უკაკუნებს, რომ უთხრას, რომ ეს გლუკოზა გვაქვს, მაგრამ მიიღე. ღვიძლს ეს არ ესმის. ღვიძლს გონია, რომ გლუკოზა არ აქვს. ამიტომ მას არ იღებს. კუნთთან მიდის, კუნთს ეუბნება, რომ მოდი შენ მაინც მიიღე ჩემი გლუკოზა, ესეც არ იღებს. ეხლა რა ხდება? კუნთში არსებული გლიკოგენი უცებ იშლება და გლუკონეოგენეზი უნდა დაიწყოს. ანუ ამინომჟავების დაშლაზე გადადის ორგანიზმი. ამ დროს ჩვენ ამინომჟავებსაც არ ვაძლევთ, მე კუნთოვანი მასის შენებაში მეშლება ხელი, პერფორმანსი საერთოდ მცირდება და კიდევ უფრო და უფრო მეტად ვაღრმავებთ ამ პროცესებს. სხვა ყველაფერთან ერთად ცხიმი ბედნიერი რჩება ამ დროს, ბედნიერად არის და კიდევ უფრო ბევრი თავის მეგობრებს პოულობს. კი. მიდის გლუკოზები და ცხიმება დმარაგდება ხოლმე, ამიტომ ყველაფერი არის ერთმანეთთან გადაჯაჭვული. ვარჯიშის თემაშიც და კვების თემაშიც. ჩვენ თუ ვარჯიშს ვიწყებთ კვებით, განსაკუთრებით ამ დროს ხელი აუცილებლად უნდა შევუწყოთ, თუ ვიწყებთ კონკრეტულ კვებას, ვარჯიშსაც აუცილებლად უნდა შევუწყოთ ხელი და კონკრეტული მომენტები უნდა გავითვალისწინოთ. ანა, ძალიან საინტერესო პროცესი ახსენე. ეხლა შენ და მე მგონი ეს არის ეხლა ძალიან შეიძლება ბევრ ადამიანს გამოეხმაუროს და რეალურად გასცეს პასუხი იმაზე, რომ ხშირ შემთხვევაში აი აბა დააკვირდნენ თავის თავს, ხო? ვინც აი ან მცენარეულ კვებაზე გადადის და თქვათ აი ესე ძალიან დეტალებში არ ჩადის თავისი კვების, ან თუნდაც მარხვაზე გადადის, საკმაოდ ხშირია რომ მადაემატებათ, ხო? ანუ და ძალიან ხდება მე უფრო მეტი ნახშირწყლოვანი პროდუქტის მიღება. კი, მადის მომატებაც იმით შეიძლება იყოს განპირობებული, რომ კონკრეტული ამინომჟავური პროფილი გვაკლია. გვაკლია მიკრონუტრიენტები, გვაკლია მაგნიუმი, რომელიც თავისუფლად განაპირობებს ამ მადის მატებას. და ორგანიზმი მართლა გააკეთებს ყველაფერს, რომ ეს გარეგანი გზით მიიღოს. ანუ ორგანიზმისთვის მნიშვნელოვანია, რომ გადარჩეს. ზუსტად. და მას არ აინტერესებს იმ დროს იქ ცხიმი დამარაგდება, თუ არ დამარაგდება და შენ როდესაც გარეგანი გზით ამ ყველაფერს არ აწვდი. მაგ დროს მოწყენილი რჩება ორგანიზმი და მაინც ცდილობს რაღაც ეტაპამდე ცდილობს და მე უკვე გამოფიტვას იწყებს. ხო. ძალიან სამწუხაროა, რომ აი ეგ არის რა, ძალიან ხშირად ვახსენებ ამას და ეხლაც მინდა რომ ვახსენო, რომ ჩვენი ორგანიზმი გაცილებით იმაზე ჭკვიანია, ვიდრე ჩვენ წარმოგვიდგენია და იმისთვის რომ გადარჩეს უბრალოდ ხანდახან, აი ყველაფერს გააკეთებს და ეს ყველაფერი შეიძლება ეს ყველაფრის გაკეთება ჩვენი ორგანიზმის მიერ საერთოდ ეწინააღმდეგებოდეს საერთოდ იმ მიზანს რა მიზანის ჩვენ გვაქვს იგივე წონაში კლება იქნება, ვარჯიში იქნება, პერფორმანსის გაუმჯობესება, კუნთური მასის მატება თუ უბრალოდ კვების სტილის შეცვლა გვინდა და
საერთოდ არანაირ არც წონის მენეჯმენტზე არ არის საუბარი, ამ დროს ისე შეიძლება აირიოს ყველა, ან ჩვენი ორგანიზმისთვის საერთოდ სხვანაირად ითარგმნება ეს რა და აი ძალიან ისეთ კრიტიკულ მდგომარეობამდე შეიძლება მივიდეთ და კრიტიკულ მდგომარეობაში შეიძლება ჩავაყენოთ. კი, ნამდვილად ესე აბსოლუტურად გეთანხმები მაგაში. და მოდი ახლა გადავიდეთ იმ მიკრონუტრიენტების დეფიციტზე, რომელიც ახლა გვაქვს. მოდი მე გეტყვი მიკრონუტრიენტების დეფიციტს და შენ როგორ უმკლავდებოდი ამ ყველაფერი მითხარი. დავიწყოთ B12 ვიტამინის დეფიციტიდან, რომელიც ჩვენ გვჭირდება იმისთვის, რომ გქონდეს სისხლის ერითროციტების სინთეზში, ერითროპოეთში რეალურად არის სუპერ მნიშვნელოვანი B12. ასევე გვჭირდება ჩვენი ნერვული სისტემის გამართული ფუნქციონირებისთვის, მაგრამ B12 ვიტამინი არ გვხვდება მცენარეულ პროდუქტებში. გვხვდება მხოლოდ ცხოველურ პროდუქტებში. აბა ეხლა შენ როგორ უმკლავდებოდი ამ ყველაფერს და უმკლავდები. მაგრამ ეხლა პრინციპში უკვე ნაკლებად გჭირდება ამის გამკლავება. როგორ უმკლავდებოდი ვეგანური კვების დროს? ეც რა, ვერ ვიტყოდი, რომ ეხლა საერთოდ არ მჭირდება. ანუ თავიდან როდესაც საერთოდ არ ვაქცევდი ეხლა როგორც მოვყევი კვების რაციონს ყურადღებას და როგორც კი ანალიზებზე მივედი მაშინ ერთ-ერთი პირველი დეფიციტი რაც იყო B12-ის დეფიციტი და როგორც შენ ახსენე მცენარეულ საკვებში საერთოდ არ არის რაღაცა ძირითადად ხორცში და ნუ კვერცხში. კვერცხი ახლა განარამდენი უნდა მიიღო დღის განმავლობაში რომ ეს დეფიციტი ახმოფხვრა ხო შესაბამისად ნუ რა თქმა უნდა დამჭირდა გარეგანი კონკრეტულად ვიტამინის მიღება და ასე აღმოფხარი ასე რომ ვთქვათ ეს კონკრეტულად მაშინ ეს დეფიციტი თუმცა ვერ ვიტყვი რომ ეხა პერიოდულად არ მჭირდება ასევე გარეგანი მიღება ამას მართავს ჩემი ენდოკრინოლოგი კონკრეტულად პერიოდულად ანალიზებზეც მივესალმოთ ნუკის კი ნუკი ჰაი ხო, პერიოდულად დავდივარ ანალიზებზე და მიუხედავად იმისა, რომ ხანდახან ვთქვათ, შეიძლება დეფიციტი არ იყოს და ნორმაში ჩაჯდეს, მაგრამ მაინც იყოს ცოტა ქვედაზღვართან ახლოს და შენ როგორც აღნიშნე, რომ სისხლში წითელი უჯრედების წარმოქმნაში იღებს მონაწილეობას, ხშირად ვთქვათ, აი დეფიციტი არ ყოფილა, მაგრამ სისხლის ანალიზში ამოსულა სამაგიეროდ, რომ ერითროციტები იყო მომატებული ზომაში. ანუ ზომაში იყო მომატებული, მაგრამ არ იყო საკმარისი B12 რომ დაშლილი გამრავლებული იყო ეს უჯრედები, ხო? უფრო B12 ვიტამინის დეფიციტი ვლინდება დიდი ზომის ერითროციტებით სისხლში. ესე ახასიათებს და ესე იყო ჩემ შემთხვევაში ზუსტად. მოდი აქ ისიც უთხრათ ადამიანებს, რომ დღესდღეობით არსებობს რძის პროდუქტები, რომელიც B12 ვიტამინით არის გამდიდრებული. ფორტიფიცირებული პროდუქტები, რომელიც შეგვიძლია რომ ვიყიდოთ სხვადასხვა მაღაზიაში და პირობითად თუ ვინმე არის შენსავით პერსკეტანიანულ კვებაზე და რძის პროდუქტებს იღებს, შეუძლია რომ ამით გამდიდროს ხოლმე საკუთარი საკვების რაციონი. კი ბატონო, ნამდვილად. უბრალოდ პირველი რაც აქ უნდა აკეთოს ადამიანმა, ალბათ, როდესაც რაიმე სახის კვებაზე გადადის, რომელიც გულისხმობს რაღაცა პროდუქტის ამოღებას, ნიშნულობა არ აქვს ხა ეს მხოლოდ ხორცი იქნება თუ რა ანუ ისე და ჯერ ისედაც დარწმუნებული ვთვლი რომ პერიოდულად ადამიანმა უნდა გარკვეული ანალიზები იკეთოს და მინიმუმ 6 თვეში ერთხელ მიაკითხოს ანალიზებს მაგრამ როდესაც რაღაც პროდუქტი ამოღებული გვაქვს ამ შემთხვევაში კიდევ უფრო კრიტიკული ხდება ამ დეფიციტების მართვა იმიტომ რომ შეიძლება ჩვენ ესე საერთოდ იმ კრიტიკულ ზღვრამდე არ მივიდეთ, რომ რაღაცა უკვე აისახოს ჩვენს ყოველდღიურობაზე ეს დეფიციტი, მაგრამ მერე ორგანიზმში სად დაგვარტყავს ეს დეფიციტი, ჩვენ არ ვიცით და მოდი ნუ გავრისკავთ ესე ძალიან და პირველ რიგში ეგ რომ უნდა აკონტროლოს აუცილებლად ეს დეფიციტები, საჭიროების შემთხვევაში მხოლოდ კვებით იქნება გამდიდრებული პროდუქტების მიღება თუ გარედან კონკრეტულად ვიტამინის მიღება იქნება, მიღების საჭიროება იქნება. ამას უკვე შემდეგ უკვე ექიმთან ერთად განსაზღვრავს. მე ხა კონკრეტულად B12-ზე რო ვთქვათ, ყოველდღიურად არა, მაგრამ კვირაში ორჯერ მოკლედ ჩემი ენდოკრინოლოგის რეკომენდაციით ესე გადაწყვეტილი გვაქვს და ეს ჩემი გაცნობიერებული არჩევანია მოკლედ, რომ ვიცი რომ ვერ შევივსებ სრულად და კვირაში ორჯერ ვიღებ. ხო, მაგრამ მნიშვნელოვანია რომ თვითნებურად ეს ყველაფერი არ მოხდეს, აუცილებლად საჭირო არის ენდოკრინოლოგის ჩართულობა მთელი ამ პროცესის განმავლობაში. კაი, B12 გავიგეთ. ეხლა ვისაუბროთ რკინაზე. რკინის დეფიციტი არის ერთ-ერთი დეფიციტი, რომელსაც განვიცდით ამ პერიოდის განმავლობაში. რკინა მნიშვნელოვანია კვლავ სისხლის უჯრედებისთვის, მნიშვნელოვანია ვარჯიშის დროს, იმიტომ რომ
ჟანგბადი რკინას გადააქ, ხო? ზუსტად. და მთელ ორგანიზმს რომ ჟანგბადი მიეწოდოს, იქ რომ ორგანიზმის განახლება მოხდეს, ანტიბიოტიკ პროცესების ჩაცხრობა მოხდეს, საჭიროა რომ რკინის საკმარისი რაოდენობა გქონდეს. მაგრამ რკინა კვლავ მცენარეულ პროდუქტებში შედარებით ნაკლები გვაქვს, მაგრამ შეიძლება გქონდეს ბევრი. ბიოათვისებადობაა მისი უფრო ნაკლები, უფრო ზუსტები რა ვიცათ, ვიყოთ ვიდრე ჰემური რკინის, რომელიც ცხოველურ პროდუქტებში შეგვხვდებოდა. ეხლა მოდი რკინის შესახებ მოგვიყევი, ადრე რასაკეთებდი, რა იყო შეცდომა და ის პატარა ნოუთის რო გითხრა, რა უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ რკინა მივიღოთ მცენარეულ პროდუქტიდან, მაგრამ მაქსიმალური ბიოშეღწევადობით. კი. სულ საწყის ეტაპზე ისევ დავუბრუნდები იმას, რომ საერთოდ არ ვაკვირდებოდით და საერთოდ არაფერს არ ვაკეთებდი, იმის მიხედვით და საერთოდ ინფორმაცია არ მქონდა, რომ თურმე შეიძლება რკინის დეფიციტი გამოეწვია ჩემს სცენარეულ კვებას. შემდეგ უკვე, როდესაც ეს დეფიციტიც აღმომაჩნდა და გარდა იმისა, რომ გარეგანი გზით დავიწყეთ ამის შევსება, მერე დავიწყეთ აკვირვება, რომ აბა კვებით როგორ შეიძლებოდა, რომ ხელი შემეწყო ამისთვის და აღმოვაჩინე ძალიან ბევრი მცენარე, რომელიც მცენარეულ საკვებშიც მოკლედ დიდი რაოდენობით შესაძლებელი იყო ამ რკინის მოძიება. იქ რაღაცა მწვანე ფოთლოვანი იქნება, ის სხვადასხვა იქნება. ბოდიში ჩაგეჭერი, მაგრამ ადამიანებს ვეტყვით, რომ აი თუ პირობითად რომელიმე მცენარეულ პროდუქტს დაგუგლავთ და ნახავთ იქ რკინის შემცველობა, შეიძლება საკმაოდ მაღალი დონე ამოგდიდოთ, იმაზე მაღალი დონეც, ვიდრე ცხოველ პროდუქტებში შეგხვდებოდეთ. მაგრამ ახლა დია გააგრძელებს. კი, ზუსტად ეს იყო ჩემი პირველი აღმოჩენა, რომ რა პრობლემაა აგერ ამდენი ხო, ანუ მთელი კვირისა. სპექტრია, კი, რაღაცა იგივე თხილეულ თესლეული იქნება, ჩია მათ შორის რკინით მდიდარია, მუხუდო, პარკოსნები, ასე შემდეგ, ანუ იგივე ლობიო, რომელსაც არა მარტო ცილას, არამედ რაღაცა რკინის წყაროც არის, მაგრამ აქ ერთი მაგრამ არის, რაც შენ ნაწილობრივ უკვე ახსენე, რომ ათვისება ჩვენი ორგანიზმის მიერ არ ხდება მცენარეული რკინის ისე, როგორც ამ ცხოველური წყაროებიდან მარტივად ითვისებს ორგანიზმი. მაგრამ აქ შეგვიძლია ერთი პატარა ხრიკი გამოვიყენოთ. თუ კი ჩვენ მცენარეულ რკინის შემცველ პროდუქტს მივიღებთ C ვიტამინთან ერთად, და ამის მაგალითებსაც მოვიყვან, გაცილებით დიდი ხდება უკვე ამის ბიოშეღწევადობა რკინის და გაცილებით უკეთ ითვისებს ამას ჩვენი ორგანიზმი. აი პატარა მაგალითი რომ მოვიყვანოთ, ხო? რაღაცა ისპანახი, რომელიც არის რკინით მდიდარი, რომ მოვასხათ უბრალოდ ლიმონის წვენი, ან რაღაც ძალიან გემრიელია. უკვე გემრიელია. ხო, C ვიტამინით მდიდარი პროდუქტები, რა ვიცით, კიდე იგივე ბულგარული ძალიან მიყვარს, აი ძალიან რაღაცა ხანდახან აი უბრალოდ ხემსათაც ვიღებ ხოლმე, თან ეს კრატუნა რო არის და წითელი თუ არის და ტკბილი, საერთოდ შეიძლება ტკბილის მოთხოვნილებაც ჩამიქროს. ხო, იგივე პომიდორი, მოკლედ ნებისმიერი მცენარე ან ლობიოსთან ერთად შეიძლება მივიღოთ ეს ბოსტნეული რაც ჩამოვთვალე და ანუ სულ სხვანაირად რეაგირებს უკვე ჩვენი ორგანიზმი. უბრალოდ აგმინდა ერთი რაღაც გავუსვა, ერთ რაღაცას გავუსვა ხაზი. თუ უკვე არის დამდგარი დეფიციტი, კვებით ძალიან რთულია ალბათ ამის აღმოფხვრა რა ამ შემთხვევაში. უკვე დამდგარი დეფიციტია, აუცილებლად კვლავ უნდა მივმართოთ ენდოკრინოლოგს, რომელიც უნდა ჩაერთოს და მე ჩვენი მიზანი არის, რომ ეს დეფიციტი არ მოხდეს. კი, ზუსტად შევხელი შევუწყოთ, ასე ვთქვათ და შევინარჩუნოთ, კი. აქ ძალიან ბევრი ფაქტორია მე კიდე რა, აი ხა თუ შემდეგ გადავალთ უკვე კალციუმზე. მანამდე მეც ჩაგერთვები ახლა C ვიტამინთან დაკავშირებით, წეღან როგორც ვახსენეთ, გვაქვს ამინომჟავა ლიზინის დეფიციტიც, ხო? ლიზინი არის ძალიან მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ მოხდეს კოლაგენის სინთეზი. მაგრამ კოლაგენის სინთეზი არ მოხდება თუ კოფაქტორი არ აქვს და C ვიტამინი ზუსტად ლიზინის შემთხვევაში კოფაქტორია. იმისთვის, რომ შემდეგ მოხდეს კოლაგენის სინთეზი და ადამიანებს ვეგანური კვების ან თუნდაც მარხვის დროს შეიძლება ბევრ ადამიანს შეხვდით, ვისაც აქვს სახსრების ტკივილი. მოძრაობის დროს ხრაჭუნის შეგრძნებები და სხვა. ეს შეიძლება იყოს ზუსტად იმ სინოვიალური სითხის ნაკლებობის და კოლაგენის ნაკლებობის შედეგი. ამიტომ თუ ამინომჟავური პროფილით გამდიდრებულ პროდუქტს მივიღებთ, მაგალითად ტოფუს მივიღებთ და სადაც ლიზინის გვხვდება და მივიღებთ C ვიტამინის შემცველ პროდუქტს, ეს ყველაფერი დაეხმარება ადამიანს იმაში, რომ ჯანმრთელი სახსრებიც ჰქონდეს. ამიტომ ეს ყველაფერი მინდა რომ მოინიშნოთ და გამოიყენოთ და ტესტეთ. იქნებ გამოვიდეს.
კი. ხო, ასევე მნიშვნელოვანია, რომ აი კალციუმზეც თუ გადავალთ ახლა, ხო, კალციუმი აი მაგალითად დიდი რაოდენობით ხვდებით რძის ნაწარმში ასევე. აი ხა ერკინა და კალციუმი მაგალითად ვერ მეგობრობენ ერთად. აი იმდენი დეტალია გასათვალისწინებელი. ეხლა ვფიქრობ, რომ საერთოდ ეს ამდენი დეტალი რომ ცოტნოდა შეიძლება არც დამეწყო თქო. ანუ რაღაცა მთელი თავიდან ძალიან ისე ჩანს რა, აი მარტივი ჩანს, რომ ბევრი ადამიანი იწყებს ამ ყველაფერს. მე მარხვაზე არ მაქვს საუბარი, მეგობრო საუბარი მაქვს ვეგანურ კვებაზე. მარხვა არის სულიერი პროცესი. და მასზე არ ვსაუბრობთ ახლა ვეგანურ კვებაზე ვამბობ, რომ ბევრი ადამიანი ამას იწყებს, იმიტომ რომ მოდი ორგანიზმის დეტოქსიკაციას მოვახდენ. ანუ დავასვენებ ორგანიზმს ცხოველური პროდუქტებისგან. რეალურად ორგანიზმს აქ დეტოქსიკაციისთვის ღვიძლით ირგმელი გამართული სისტემა აქვს და შენ როდესაც რაღაცას იწყებ, გაუცნობიერებლად იწყებ, არაძლევ მერე საკმარის ნუტრიენტს უარეს მდგომარეობაში აღწევს დეტოქსიკაციისთვის აღარცალია. ანუ გაჭირვებაში არის რა მაგ დროს ორგანიზმი. ზუსტად. ანუ არ ჭირდა, ანუ ამ პროდუქტებისგან დასვენება არ სჭირდება რეალურად. ანუ უბრალოდ რაღაც ზომიერი რაოდენობა სჭირდება. ეხლა რა თქმა უნდა, რომ კილოგრამებით ხო, როგორც ყველაფერში, ანუ რა თქმა უნდა, რომ ეხლა კილოგრამებით წვადი არ უნდა ვჭამოთ. ზომიერი რაოდენობით შეგვიძლია რომ ყველაფერი მივიღოთ, კილოგრამებით რძე არ უნდა დავლიოთ და ასე შემდეგ. ანუ ზომიერი რაოდენობით მე ორგანიზმი აი გამართული მანქანაა. არაფერი აღარ მოუარა, idеალურად ფუნქციონირებს. ანუ ყველაზე მარტივი ფორმულა რაღაცნაირად, აი ეს ცოტა ზემოდან რო დავხედოთ ამ ყველაფერს და რაღაც ცოტა კომპლექსურად შევხედოთ, არის რომ მთავარი გასაღები, ანუ ჩვენი რაციონი უნდა იყოს რაც შეიძლება მრავალფეროვანი და აი თუ კი ყველა კომპონენტს ცოტ-ცოტას ვიღებთ, ესე რომ ვთქვათ, ძალიან ცოტა არის იმის ალბათობა, რომ რამის დეფიციტი დაგვემართოს. და მრავალფეროვნებაში და ამ ბალანსში არის აი ეს რაღაცა გასაღები და მანდ არის განსხივოსნება. კი, გეთანხმები ნამდვილად ესეა. ეხლა შენ ახსენე კალციუმი. ნუ კალციუმის და რკინის არა მეგობრობა. იმიტომ რომ ერთ იგივე ტრანსპორტერი აქვს და ერთმანეთს ებრძვიან. ამიტომ ესე უნდა გავნიშნოთ კალციუმის შემცველი პროდუქტები მივიღოთ ცალკე და 1-4 საათში რკინის შემცველი პროდუქტები დავაყოლოთ იდეალური ბიოშეღწევადობისთვის. მაგრამ გვაქვს ცალკე კალციუმის დეფიციტი მაშინ, როდესაც ვართ ვეგანურ კვებაზე, მაშინ, როდესაც ადამიანები არიან მარხვაზე. ამ ყველაფერს ახლა შენ როგორ გავუმკლავდი კალციუმის დეფიციტს? და რაში გამოვლინდა? კიდე ყველაზე მნიშვნელოვანი, რა პრობლემები დაგეწყო, როდესაც კალციუმის დეფიციტი იყო შენ ორგანიზმში. იცი რა, ესე კონკრეტულად კალციუმის იმდენად ყველაფრის დეფიციტი აღმომაჩნდა მე როდესაც ანალიზები მივედი. კი, ანუ ესე სიმპტომი გქონდა. კი, ზუსტად, ანუ გარდა იმისა, რომ ხა ვიზუალურად რაც დამეტყო, იყო რაღაცა ენერგიის ნაკლებობა, მუდმივი სისუსტე, რაღაცა ეს სახსრების ტკივილი, რაც შენ ახსენე ასევე, რაც ძალიან ხშირია, ანუ კონკრეტულად ხა ვერ ვიტყვი რომ აი რაღაცა ესეთი სიმპტომი მქონდა, რომელიც ნუ ესეა, კი, იმიტომ რომ ერთი კონკრეტული ვიტამინის ხო კომპლექსურად ვლინდება ორგანიზმში. კი, ზუსტად. ერთ-ერთი პირველი რაც დავაბრუნე რაციონში მაშინ, როდესაც მივხვდი რომ რაციონი გადასახადი მქონდა, იყო რძის ნაწარმი. ხაჭო, ესე რომ უფრო კონკრეტულად რაღაცა იქ ხაჭო, მაწონი, კეფე, ბერძნული იოგურტი, ნუ ყველი რაც ისეც ხა მანამდეც არ მქონდა ხა დიდათები, ნუ გარდა იმ პერიოდისა, როდესაც სრულად ექსკლუზიურად მცენარე ყველი გიყვარს როგორც ყველი ძალიან მიყვარს, კი. თუმცა ნახე აქ რა მოხდა, ისევ იმას თუ დავუბრუნდებით რაღაცა ბალანსის და ზომიერების თემას, მანამ, როდესაც ცოტა გაუცნობიერებელ კვებაზე ვიყავი, აი ყველს ვატანდი, აი ყველაფერს. აი ყველაფერს ვატანდი, ყველს დილას, საღამოს, შუადღეს და მერე უკვე როდესაც რაღაცნაირად მრავალფეროვანი გახდა ჩემი რაციონი, ანუ ესეთი აუცილებელი კომპონენტი ყველა კვებაზე აღარ იყო. ანუ რაღაცის მოთხოვნილება გქონდა შენ ორგანიზმს მაგის თქმა გვინდა. როგორც ჩანს ეს რომელიც ყველით ვლინდებოდა. კი, ზუსტად და რაღაცაად მერე დალაგდა ეს. აი რაღაცა კონკრეტულად რაღაც ზედმეტად როდესაც გვაქვს რაღაცის მოთხოვნილება, ანუ ალბათ პირველი რაც კითხვაც უნდა დავსვათ, აი რა ისი დაკომპენსირება უნდა, ამიტომ ანუ რაღაცას გვანიშნებს ჩვენი ორგანიზმი. ველაპარაკება კი, აი ტკბილეულზეც ხო ეგრეა ხოლმე, ხა გარდა იმისა, რომ რაღაცა ემოციურად გვინდა ხოლმე და რაღაცა სულ სხვა სიამოვნებაა ტკბილეული, მაგრამ ძალიან ხშირად ტკბილისადმი მოთხოვნილება იგივე არის ხოლმე გამოწვეული ცილის ნაკლებობით, მაგნიუმის ნაკლებობით ძალიან ხშირად და
გველაპარაკება ეს ჩვენი ორგანიზმი ორგანიზმი უბრალოდ უნდა მოვუსმინოთ იმას, რასაც გველაპარაკება. ხო, შესაბამისად იმ დროს, როდესაც უკვე რკინის ნაკლებობაც მქონდა და კალციუმისაც, შემოვიდა ეს თემა ჩემთან, რომ თუ რაღაცა იქ რკინის პრეპარატს მივიღებდი, თუ რკინით მდიდარ საკვებს ვიღებდი, აუცილებლად ვცდილობდი, რომ რაღაცა გამემიჯნა და არ ყოფილიყო კალციუმით მდიდარი საკვები ამ დროს ერთად. რაც პირიქით არის მაგალითად D ვიტამინის შემთხვევაში D ვიტამინი პირიქით რაღაცა კალციუმთან ძალიან მეგობრობს და ერთმანეთს პირიქით რაღაცა ხელს უწყობენ რომ უფრო მეტად მოხდეს ორგანიზმის მიერ ათვისება ხო აქ მეც ჩაგერთვები ადამიანებისთვის ახლა შენ შემთხვევაში ვეგანი იყავი და აბრუნე რძის პროდუქტები მაგრამ ამ 7 კვირის განმავლობაში რაც ახლა არის მარხვა და კიდე სხვა დროს იქნება ადამიანები ვერ დააბრუნებენ ამ რძის ნაწარმს ხომ ასეა ამიტომ გვაქვს ჩვენ მცენარეული წყაროების ამ კალციუმის. გვაქვს ისპანახი, გვაქვს ბროკოლი, გვაქვს კომბოსტო, ნუში, რომელიც წეღან ვახსენე, რომ კალციუმით საკმაოდ დიდარი პროდუქტია. გვაქვს სელის თესლი, რომელიც შეგვიძლია რომ დავფქვათ და გეტყვით რატომ უნდა დავფქვათ ეს ტაჰინი ხომ რეალურად სელის თესლია, ოღონდ პასტა წარმოებული. არა სეზამის სეზამი უნდა მეთქვა, სეზამის თესლი უნდა მეთქვა. ანუ ეს არის იგივე პასტა, ხო? ანუ იქაც გვაქვს კალციუმით მდიდარი. მაგრამ ეხა რა განსხვავებაა ამ პროდუქტებს შორის? პირობითად ავიღოთ ისპანახი, რომელიც არის კალციუმით ძალიან მდიდარი წყარო. ისპანახში არის ოქსალატები. ოქსალატები ესენი არის პატარა ანტინუტრიენტები, რომელიც ამ კალციუმს ესე იჭერს და არ უშვებს იმისთვის, რომ ჩვენ ორგანიზმში შევიდეთ. ოქსალატებით მდიდარი არ გვხვდება კომბოსტო და ბროკოლი. ისინი ცარიელია ოქსალატებისგან, ამიტომ კალციუმის ათვისებადობა გაცილებით მაღალი შეიძლება იყოს ამ ბოსტნეულებისგან, ბროკოლისგან და კომბოსტოსგან. ასევე გვაქვს სეზამის მარცვლები, რომელიც თქვით, რომელიც უნდა დავფქვათ. ეს დავფქვის პროცესი ზუსტად იმას ემსახურება, რომ ეს ანტინუტრიენტები შევამციროთ ორგანიზმ მასში და ეს კალციუმი გამოთავისუფლდეს. ანუ დავფქვა ეხმარება, რომ ესე გამოვიდეს აქედან კალციუმი და მე ჩვენს ორგანიზმში შევიდეთ. ამიტომ ადამიანები, ვინც ახლა იმყოფებით მარხვაზე, შეგიძლიათ შემოიტანოთ ეს პროდუქტები და შედარებით მშვიდად იქნებით იმის თვალსაზრისით, რა რაოდენობით კალციუმს მიიღებთ. მაგრამ ეხლა D-ასთან ერთად ჩავერთვები ზუსტად D ვიტამინის თემაში, კალციუმი მიიღეთ. ძალიან კარგია, მაგრამ ამ კალციუმს როგორც მიიღებთ 90% ისევე გამოთავისუფლდება, თუ ორგანიზმში საკმარისი რაოდენობით D ვიტამინი არ გვაქვს. იმიტომ რომ სჭირდება ვიღაცა რომ ვინც ხელს ჩაკიდებს, იმიტომ რომ მეგობრები არიან როგორც ვიცით და შეიყვანს თავის ადგილას ამ კალციუმს. კი. ზოგადად D ვიტამინი ძალიან აქტუალური თემაა და D ვიტამინი არ არის D ვიტამინის დეფიციტი არ არის მხოლოდ და მხოლოდ მცენარეულ კვებასთან დაკავშირებული რა, ანუ ძალიან უმრავლესობა ადამიანს დღეს რო წავიდეს და ანალიზი გაიკეთოს D ვიტამინი მოკლედ ძალიან დიდი გამოწვევაა რომ კონდეს ყოველთვის ნორმაში. მით უმეტეს ზამთარში ახლა როდესაც გარეთ იმის არ ვართ, საოფისე საქმიანობაზე ვართ ყველა გადასული. და მაგ დროს. ასე რომ D ვიტამინის გაკონტროლება ყოველთვის ვიმყოფებით თუ არ ვიმყოფებით მცენარეულ კვებაზე D ვიტამინი მაინც პერიოდულად უნდა გადავიკონტროლოთ და ეხლა D ვიტამინით მდიდარი პროდუქტები ძირითადად არის ზღვის პროდუქტები, თევზეული და აი ძალიან გამიჭირდა მე კიდე რა მომენტი იცი კი ვიღებ თევზეულს, იგივე ზღვის პროდუქტებს და ასე შემდეგ, მაგრამ ახლა მოვიტყუები რომ ვთქვა რომ ყოველდღე არ არის ჩემი რაციონი თევზი და რაღაცა პერიოდულად ვთქვა კვირაში ერთხელ ან მაქსიმუმ ორჯერ შეიძლება მივიღო. შესაბამისად, ანუ D ვიტამინიც ძირითადად როდესაც დეფიციტი მქონდა, უფრო მაღალი დოზა მქონდა დანიშნული და მაღალ დოზას ვიღებდი, მაგრამ საპროფილაქტიკო დოზას ზამთრის განმავლობაში მაინც ყოველთვის ვიღებ. მაგრამ აქვე მინდა კიდევ ერთხელ თქვა, თვითნებურად არ არის, იმიტომ რომ ცხიმში ხსნადი ვიტამინია D ვიტამინი. ანუ ეს არ არის რომ რაღაცა ზედოზირება მოგვივიდეს და წყალში ხსნადია და გამოვა სითხესთან ერთად, ესე არ არის. ასე რომ იმისთვის რომ ზედოზირება არ გამოვიწვიოთ, ყოველთვის შესაბამის სპეციალისტთან, ენდოკრინოლოგთან უნდა გავიაროთ კონსულტაცია და მივიღოთ ისე. და ამის საპირისპიროდ, როდესაც გვაქვს დეფიციტი, ძალიან ბევრ რაღაცაში ვლინდება D ვიტამინის დეფიციტი, იგივე უენერგიობაში, იგივე მუდმივ დაღლილობაში. არ ვიცი,
ძალიან არაპროდუქტიული ხდებით რა რეალურად ამ დროს და ძალიან ბევრი ადამიანი ასევე ჩემი მომხმარებლებიც მათ შორის შემხვედრიან, ვისაც წონის კლების კუთხითაც მიზანი ქონდა წონის კლება და ეს გარკვეული დეფიციტები და მათ შორის ერთ-ერთი იყო დ-ვიტამინი, ანუ ხელს უშლის იმ პროცესების წარმართვას, როგორც უნდა წარიმართოს რაღაცა წონის მენეჯმენტი, ძალიან უშლის ხელს დ-ვიტამინის დეფიციტი. კი. გეთანხმები, აბსოლუტურად გეთანხმები, მაგრამ ისევ ჩავერთვები მართვის კუთხით. ადამიანებს, რომელთაც აქვთ დ-ვიტამინის დეფიციტი, ან შეიძლება არ ქონდეთ საერთოდ დ-ვიტამინის დეფიციტი და გინდოდეთ მიიღოთ დ-ვიტამინის შემცველი პროდუქტები. არის ფორტიფიცირებული რძის პროდუქტები, ნუშის რძე, სოიის რძე და სხვა, სადაც დამატებულია გარეგანი გზით კალციუმი, დ-ვიტამინი და B12 და შეგიძლიათ რომ ეს პროდუქტები მიიღოთ და არის კიდე სოკო. სოკო პროდუქტი, რომელიც ზოგს უყვარს, ზოგს არ უყვარს, მე არ მიყვარს. მაგრამ ისიც არის დ-ვიტამინის შემცველი. თუმცა, დ-ვიტამინის რამდენიმე ფორმა არსებობს. ახლა არ გეგონოთ, რომ თუ თქვენ სოკოს მიიღებთ, დ-ვიტამინის იმ ფორმას მიიღებთ, რომელიც თევზში შეგვხვდებოდა ჩვენ. ხო, ამ შემთხვევაში დ-ვიტამინის ცოტა უფრო არააქტიურ ფორმას ვიღებთ. სოკოს შემთხვევაში, რომელიც ორგანიზმში შედის და ძალიან მარტივად იშლება ხოლმე. თუმცა, თლად ყველაფერს და არაფრის პრინციპით ხო არ ვიქნებით. ანუ ის რაღაც ცოტაც კი ორგანიზმს დაეხმარება იმისთვის, რომ მე ის ცოტა კალციუმიც და სხვა პროცესები, რომელშიც მნიშვნელოვანია დ-ვიტამინი, წარიმართოს. აქედან გამომდინარე, სოკო შეიძლება ერთ-ერთი კარგი პროდუქტი იყოს დ-ვიტამინისთვის, განსაკუთრებით ისეთი სოკოები, რომელიც მზის სხივზე მოხვდნენ. და დ-ვიტამინის წარმოქმნის პროცესი მათში უფრო მეტი იქნებოდა ვიდრე სხვა პროდუქტების შემთხვევაში. თუ არა და კვლავ ფორტიფიცირებული პროდუქტები შეგვიძლია შემოვიტანოთ საკოოპერაციაში, ნუშის რძე საერთოდ არ არის რძე, რომელიც ვეგანურ კვებას დაარღვევს, სოიის რძეც არ არის რძე, რომელიც ვეგანური კვების პრინციპებს დაარღვევს და შეგვიძლია რომ ამით გავაკეთოთ ჩვენი საკოოპერაციანები. კი. კარგია რომ სოკო ახსენე, რაღაცნაირად საერთოდ მე მიყვარს კი. მართლა. კი, მიყვარს და ძალიან აქტიურად არის ჩემს რაციონში და ახლა ვინც არის მარხვაზე, ანუ სოკოსგან შეიძლება ძალიან ბევრი ისეთი კერძი მოამზადოს, რომელიც ძალიან ისეთი სოციალური კვების ნაწილით შეიძლება იყოს, მათ შორის ხინკალი. სოკოს ხინკალი. კი, შეიძლება. კი, შეიძლება. მე არ გამესინჯობს. კი, ნამდვილად გემრიელი იქნება. სოკო კეთზე ვიცი მე. ყველაზე ისეთი, ანუ რომელიც ყველაზე ხშირად გვხვდება ხოლმე. ხო, ანუ სოკო ძალიან კარგი პროდუქტია. ეხლა ვერ ვიტყვით რომ სოკოში თუნდაც ბევრი ადამიანს სხვათა შორის გონია, რომ სოკო არის ცილით ძალიან დიდარი. მეც ესე მეგონა სხვათა შორის. რეალურად ესე არის 100 გრამ სოკოზე 2-3 გრამი გვაქვს ცილა მაშინ როდესაც ბოჭკოს წყარო უფროა. ხო, ბოჭკო და წყალი უფრო მეტად არის ხოლმე სოკოში წარმოდგენილი, მაგრამ თუ ცილის გამო არ მივიღებთ და ეხლა ვიცით რომ ცილა ისეთი ჭარბი რაოდენობით არ არის ეხლა ქათმისგან არსებული ცილა რომ მიიღო დაახლოებით 1 კილოგრამი სოკო უნდა ჭამოთ და ძალიან ბევრია. ხო, ანუ ძალიან ბევრია, ოღონდ 100 გრამი ქათმისგან რომ მიიღო, მაგრამ იდეალური წყალროა დ-ვიტამინის შემთხვევაში. ოღონდ ანუ არააქტიური ფორმა შეიძლება იყოს, ანუ უფრო ნაკლებად დაეხმაროს ორგანიზმს, კიდე პროცესებს გადის ორგანიზმი იმისთვის, რომ დ-ვიტამინი უნდა გარდაიქმნას და შემდეგ დაიჭიროს ეს კალციუმი და ისე შეიტანოს, მაგრამ რაღაცაში მაინც აუცილებლად დაგვეხმარება. შენარჩუნების თემაში. კი, სუსტად. მოკლედ, მთელი მთავარი სათქმელი ამ ყველაფრიდან გამომდინარე, რატო განვიხილეთ, ხო, ესე დეტალურად ჩვენ როგორც ვთქვათ, ცილის ამინომჟავების შემთხვევაში, ასევე მიკრონუტრიენტების შემთხვევაში, ანუ მთელი არსი არის ის, რომ ესე რო ხვალიდან გადავწყვიტე და ინფორმაცია არ მაქვს, ანუ ესე ძალიან დიდი რისკის ქვეშ ვაყენებთ ჩვენს ორგანიზმს რა და ეს ყველაფერი უნდა გავითვალისწინოთ, ამ ყველაფერს სჭირდება შესაბამისი ცოდნა, შესაბამისი ინფორმაციის მიღება, შესაბამისი მართვა იმისთვის და ვისაც აქვს ცოდნა, ის არის უფრო მეტად მომზადებული, შეიარაღებული, ესე რომ ვთქვათ და უფრო ნაკლები შანსია რა რეალურად ის მიზნები რა მიზანიც მაგ დროს ადამიანს აქვს, უფრო მეტად მიღწევადია, როდესაც ცოდნაც დაერთვის თან ამ ყველაფერთან ერთად და უფრო მეტად მენეჯმენტირებადია და ხანგრძლივი პერიოდის განმავლობაში. ხა ვინც ვეგანურ კვებაზე გადადის, დარწმუნებული ვარ, რომ 1-2 წლისთვის არ უნდა ამ ადამიანს ეს ყველაფერი. ამას უნდა ხანგრძლივი პერიოდის განმავლობაში. და როდესაც ჩვენ ამით ხელს შევუწყობთ, კიდევ უფრო მეტად გავზრდით ალბათობას იმისა, რომ ამ ადამიანმა შეინარჩუნოს ეს კვების სტილი მუდმივად. კი. და ანუ რაზე გააკეთოს აქცენტი და რაზე გაამახვილოს ყურადღება და რა უნდა გააკონტროლოს რეალურად
ამ ინფორმაციის მიღებას ემსახურება იდეაში დღევანდელი ჩვენი. მოდი ახლა გადავიდეთ ერთ-ერთ თემაზე, რომელიც აერთიანებს ძალიან ბევრ ადამიანს დღეს, ეს არის მარხვა. როგორც ჩვენ თქვი, სანამ დაიწყებდი ვაგონურ კვებას, გქონდა წინასწარ მოსამზადებელი პერიოდი. ჩვენი გადმოსახედიდანაც, როდესაც ჩვენ უნდა დავიწყოთ მარხვას, აუცილებელია, რომ გქონდეს რაღაც წინასწარ მოსამზადებელი პერიოდი. იმიტომ რომ ერთ დღეს ვჭამეთ ყველაფერი და მეორე დღეს ამოვიღეთ ეს პროდუქტები მთლიანად, ორგანიზმისთვის ეს იქნება შოკი. პირობითად ვჭამდით ცხოველურ ცილას, ვჭამდით ცხოველურ ცხიმს, უცებ ერთ დღეს ხსნით ამ ყველაფერს და გადავდივართ მცენარეულ პროდუქტებზე. არ ვჭამდით ბოჭკოს, უცებ შემოდის ბოჭკოს კომპონენტი. რა ხდება ორგანიზმში? ორგანიზმი ვერ ხვდება მაგ დროს რა ხდება? ჩვენი მიკრობიომი, ანუ ის მეგობარი ბაქტერიები, რომელიც კუჭაწყლავის სისტემაში გვაქვს, ვერ ხვდებიან რა ხდება და რაღაც გარკვეული სახის რეაქციები აქვს. იწყება შებერილობა, დისკომფორტი, უცებ ცილას იღებდი, საერთოდ აღარ იღებ ცილას, აღდგენითი პროცესები მცირდება. ანუ ეხლა მოდი განვიხილოთ შენი გარდამავალი პერიოდი. მაგ შემთხვევაში სანამ ვეგანურ კვებას დაიწყებდი, როგორ ხდებოდა ეს ყველაფერი, როგორ უნდა გავაკეთოთ, რომ თუნდაც პირველი ნაბიჯები მარხვის დროს იყოს ადამიანისთვის უფრო ჯანმრთელი, ჯანსაღი და ეფექტური. ჩემ შემთხვევაში ხა როგორც თქვი, ძირითადად იყო რაღაცების ამოღება, რაციონიდან, ნელ-ნელა ამოღება და ეს ცოტა უფრო ხანგრძლივი პერიოდი იყო, მაგალითად, რაღაცა როგორც თქვი, თავიდან აი პირველი 3 თვე მხოლოდ ხორცზე ვთქვი უარი, მერე თქვა შემდეგი 3 თვე რაღაცა თევზეული და ზღვის პროდუქტები ამოვიღე, შემდეგ უკვე რძის ნაწარმიც და ასე შემდეგ. თუმცა, მთავარი შეცდომა აქ იყო, რომ რაღაცა კომპონენტს როცა ვიღებდი, არაფერი არ იყო, რასაც ვამატებდი სანაცვლოდ, ანუ ეგ იყო მთავარი შეცდომა. მაგრამ გადართვისთვის მაინც დაგეხმარა ასე თუ ისე, იმისთვის რომ უცებ სტრესში არ შესულიყავი. ანუ ეს სწორი არ არის, რაც დეამ გააკეთა, იმ დროს სწორი არ არის. მაგრამ ეს მცირე ამოღება მაინც დაეხმარა, რომ ორგანიზმი შეამზადა რაღაცისთვის. ზუსტად. ნახე, ახლა მარხვის შემთხვევაში, აი ხა არის აღდგომის მარხვა არის ხო ეხლა და თუ გავიხსენებთ, ანუ პირველი კვირა, სანამ მარხვა დაიწყება ხოლმე, წინ უძღვის ყველიერის კვირეული. ანუ ამას ახლა ესე რელიგიურად სიმართლე რო ვთქვა, კონკრეტულად რა დატვირთვა აქვს, ესე ვერ ვიტყვი, მაგრამ ნუტრიენტულად ახლა ძალიან სწორი სტრატეგიაა რა, ესე რო ვთქვა, ანუ თავიდან ხდება ხორცეულის ამოღება, ის ერთი კვირა არის რაღაცა რძის ნაწარმზე, ადამიანი თევზიც შეიძლება როგორც ვიცი, ხო, გონი შეიძლება არ ვიცით, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში სრულად არ ხდება ცხოველური პროდუქტის ამოღება. შემდეგ უკვე რაღაცა მარხვის პერიოდია, თევზეულს რაც შეეხება, არის გარკვეული დღეები, როცა თევზი დაშვებულია, ანუ ნუტრიენტულად ძალიან კარგად შეიძლება დავაბალანსოთ ეს ყველაფერი. ანუ წარმოიდგინე ყველიერის კვირა, ნელ-ნელა ამოვიღეთ ცხოველური პროდუქტები, მაგრამ ცილა გვჩება. ცილა გვჩება კაზეინის ფორმით, ხაჭოს ფორმით, რომელიც ნელა გაწდის ამ ამინომჟავებს ჩვენ ორგანიზმში და ძალიან კარგი იქნება ეს ყველაფერი ცილოვანი კომპონენტის ბალანსისთვის. გვხვდება იქ ფერმენტირებული პროდუქტები მიკრობიომისთვის. კუჭნაწლავის სისტემას შენაძლევ მაწონს, ბერძნული ოგურცს, ყლავ ხაჭოს რძის პროდუქტებს. ამით კვებავ მიკრობიომს, იმისთვის რომ მოემზადოს ერთი კვირის მერე, რომ დაიწყება მარხვა და იმ ბოჭკოს დიდი რაოდენობით მიღებისთვის, რა ბოჭკოს დიდი რაოდენობით უნდა მიიღო. და ცხოველური პროდუქტების ამოღებასთან ერთად უფრო მეტად ამატებენ ხოლმე ნელა მცენარეულ პროდუქტებსაც და ბოჭკოსაც. და შენ თუ 10 გრამ ბოჭკოს იღებდი დღის მანძილზე, მეორე დღეს 50 გრამი რომ მიიღო და უცებ რომ ორგანიზმი შოკში იყოს, ამ დროს ნელა იზრდება და ამ ბოჭკოს რაოდენობასაც ნელა ვზრდით. ანუ ეს შესამზადებელი პერიოდი იქნებოდა იდეალური, რაც შეიძლება რომ მარხვის დროს გავაკეთოთ და ის პირველი კვირის ეფექტები, უენერგიობა, უძილობა, დაღლილობა ნელ-ნელა ავიცილოთ ხოლმე თავიდან. თავარია ჩვენ შევუწყოთ ახლა ხელი, მარტო აღდგომის მარხვის დროს კი არა და შობის მარხვის დროს და სხვა მარხვების დროსაც დაახლოებით ერთი კვირა რომ გამოვყოთ ამ პროდუქტების ნელ-ნელა ამოღებისთვის და შემდეგ სხვა უკვე მცენარეული პროდუქტების ჩამატებისთვის იქნებოდა იდეალური. ანუ ჩვენ იმის თქმა გვინდა რომ ერთ დღეს არ უნდა ჭამოთ ყველაფერი, აი მერე ვეღარ მივიღებ პრინციპით და მეორე დღეს უცებ არ უნდა ამოიღოთ, იმიტომ რომ თუნდაც მერე ვეღარ მიიღებთ, როგორც ვთქვით, ცილოვანი პროდუქტები, ცილა არ მარაგდება ორგანიზმში, ისევ გამოიდევნება და ამ ყველაფერს მხოლოდ სიამოვნებისთვის ვაკეთებთ. მაშინ როდესაც შეგვიძლია რომ ის პროდუქტები, რა პროდუქტებიც ესე ძალიან შეიძლება რომ მოენატროს ადამიანს, მცირე რაოდენობით მივიღოთ, უკვე სხვა პროდუქტებთან ერთად, რომელიც შემდეგ უკვე გამოგვადგება იმისთვის, რომ მთელი მარხვის პერიოდში ვიყოთ ენერგიულები, ჯანსაღები და ძლიერები. ზუსტად. ეხლა რა ხდება, როდესაც მარხვა დასრულდა და უნდა გავიხსნილოთ და გამოვიდეთ მარხვიდან? ხო,
ძირითადად როგორ ვიქცევით ამ დროს, როგორ იქცევით? მაგრამ მოდი აქ ჯერ მარხვის პერიოდიც ჩავსვათ და დავამატოთ. ამ დროს ადამიანები იღებენ ხოლმე მცენარეულ პროდუქტებს და ბევრს გონია რომ მცენარეული პროდუქტი დაბალკალორიულია და უფრო ჯანსაღია. რეალურად ესე შეიძლება საერთოდ არ იყოს. მაშინ როდესაც ჩვენ გვხვდებით სამარხო ტკბილეულს, სამარხო ნამცხრები იქნება სხვა ლობიანს დამეხმარე. ღვიძლი თუ რა ქვია? ხო, ფხლოვანა ქვია. კი, ფხლოვანაც არის კი. ხო, ანუ ეგეც ხო და ანუ ესეთი პროდუქტები არის ხოლმე ტრანსცხიმებით გაჯერებული, განსაკუთრებით მისი ცომი. კი. რომელიც არის ორგანიზმისთვის დამანგრეველი, დამღუპელი, ეს არის ყველაზე ცუდი რაღაც, რაც ადამიანს შეუქმნია, მართლა. ანუ ეხლა მთლად ეხლა ესე გამოვიდა ყველაზე ცუდი, ну ძალიან ცუდია ორგანიზმისთვის, რაც ადამიანს შეუქმნია. ხო, საკვების მხრივ ყველაზე ცუდი. რაც ადამიანს შეუქმნია, რომელიც მემბრანას აზიანებს, ორგანიზმს პასუხი აღარ აქვს, უჯრედებს პასუხი აღარ აქვს არაფერზე, გარეგან რეაქციებზე, არც ინსულინზე და არაფერზე და შიგნიდან იჭმევა ორგანიზმი. მოდი ტრანსცხიმებზე ვისაუბროთ ახლა მე და შენ ჯერ. განსაკუთრებით ახლა როდესაც თქვა აი ამ სამარხო პროდუქტის ჩვენ არ ვამზადებთ და ვყიდულობთ რაღაცა გარეთ, ძირითად შემთხვევაში აი ყველა 90% პროდუქტი არის გაჯერებული ამ ტრანსცხიმებით. ანუ ტრანსცხიმი საერთოდ რა არის, ხო? ანუ და რატო დასჭირდა ადამიანს, როდესაც თქვა სამარხო ნამცხვარს აკეთებს, იგივე მარგარინი, რომელიც არის ტრანსცხიმით გაჯერებული. ანუ რეალურად, როდესაც ვერ ხდება კარაქის მოხმარება, რაც ჭირდება რაღაცა ნამცხვარს და ჩვენ გვჭირდება მყარი ფორმით აუცილებლად ეს ცხიმი და ვერ ვუზავთ რაღაც იგივე ზეითუნის ზეთს. ამისთვის, ანუ იმისთვის ახლა დავფიქრდი უზავთ თუ არა. ძირითადად ვერ უზავთ, ხო, ვერ უზავთ. პლუს ფინანსურად უფრო იაფია. ფინანსურად ძალიან იაფია. უფრო იაფია მარგარინის გამოყენება, რა თქმა უნდა, ხა ზეითუნის ზეთს გეხოცები, რომელი ან ავოკადოს ზეთს, რომელსაც აქვს მაღალი შებოლის ტემპერატურა, გამორიცხულია. არა, ამ შემთხვევაში ხა ჩვენით თუ ზუსტად ვიცით რითი ვამზადებთ, ანუ საერთოდ არანაირი პრობლემა არ გვაქვს სამარხო ტკბილეულთან, თუ კი ჩვენ ზუსტად ვიცით რა ინგრედიენტები გავუკეთეთ და არაფერი საშინელება შიგნით არ ჩაგვემატებია, მაგრამ ტრანსცხიმი არ ვიცი, ხა ზოგიერთ ქვეყანაში საერთოდ აკრძალულია. კი, მათი მოხმარება, სამწუხაროდ ჩვენთან ხა ამას არ არეგულირებს არაფერი, თუმცა ანუ არანაირი პროცენტით არ არის, ანუ არ არსებობს სასარგებლო ზღვარი, აი როგორც უსაფრთხოების ზღვარი, ხო. ხო, არ არსებობს ეგეთი რა, როგორც აი ხა თქვათ, იგივე ვიცით რომ ხა შეიძლება დამატებული შაქრებით დიდად სარგებელს არ მოგწონს, მაინც რაღაცა დოზით დაშვებულია, ხო? ჩვენს ყოველდღიურობაში იქ მცირე დოზით. ტრანსცხიმის შემთხვევაში აი არ არსებობს რაღაცა ის 1%-ით კი, რამაც შეიძლება სარგებელი მოგწეს და რეალურად ანუ აი ესეთ პროდუქტებზე გადასვლა მარხვის პერიოდში, რაც გონია რომ ცოტა უფრო გაგვიადვილებს და დაბალკალორიულია შედარებით, რადგან მცენარეულია. ხო, არ არის, ესეც არის უდიდესი მითი, არ არის დაბალკალორიული, იმიტომ რომ ძირითადად ეს პროდუქტები ტკბილეული განსაკუთრებით გაჯერებული არის ტრანსცხიმებით, უამრავი დამატებული შაქრებით, იმისთვის რომ რაღაცა უფრო მეტად გემრიელი იყო, გაგემრიელებული და ასევე ფინანსურად იყოს ხელმისაწვდომი ადამიანებისთვის, იმიტომ რომ თუ ხა ყველაფერი რაღაც მაღალი ხარისხის უქენით, შეიძლება ფასი ისეთი იყოს, რომ არავინ არ იყიდოს და ეხა ეგ არც ეს მწარმოებელს ალბათ არ უნდა. შესაბამისად ხო და ეგ არის ხოლმე ძალიან დიდი მიზეზი იმის და ძალიან ხშირია ხოლმე ხცაი გადავედი მარხვაზე, იქ რაღაცა კუჭნაწლავის პრობლემა შემექმნა, წონაში მოვიმატე, რატომღაც, მადა გამიძლიერდა და აი ესეთი უკავშირები ძალიან ხშირად მოდის ხოლმე და რეალურად ეგ არის პრობლემა, რომ ესეთი სახის პროდუქტებს ვამატებთ ამ დროს და არა იმ ჯანსაღ პროდუქტებს, რაც რომელსაც შეგვიძლია გავამდიდროთ ჩვენი რაციონი. თან მაგ წონაში მატების დროს ავტომატ პარალელურად კუნთი იწვის. ანუ კუნთოვანი მასა მცირდება და ეს ყველაფერი კიდევ უფრო ვიზუალურად ხდება შესამჩნევი ადამიანის შემთხვევაში. კაი, ეს ტრანსცხიმები გავიგეთ, ცუდია, საშიშია, სახიფათოა. მაგრამ მაინც რომ მივდივართ რესტორანში, ან სხვადასხვა საკვებ ობიექტში, არ არის ესე, ანუ ყველაფერი რაზეც გვახსენდება, რომ ხა შეიძლება იყოს სამარხო,
ყველაფერი არის მაიონეზით გაკეთებული, არის ცომით გაკეთებული. ოღონდ ამ შემთხვევაში ხა ცალკე ცომთან პრობლემა არ არის, ანუ პრობლემა არის მასში არსებულ ტრანსხემებთან და მარგარინთან, რომელსაც შიგნით უშვებიან. ანუ იშვიათად შეგვხვდება ისეთი პროდუქტები, რომელიც შეიძლება იყოს უფრო მეტნაკლებად ჯანსაღი ალტერნატივა და ლობიანი. თითქმის ყველგან ხდება, ხო, ანუ ყველგან ხდება ლობიანი. სხვათა შორის მაგაზე ვფიქრობდი ლობიანზე. ანუ წამახავ თქვით ესეთი რაღაცა, რომ ლობიო არის პარკოსანი და როცა კომპლემენტარულ ამინომჟავებს განვიხილავდით, ლობიოს შემთხვევაში შეიძლება გქონდეს მეთიონის ნაკლებობა და ცომის შემთხვევაში, რომელიც არის კონკრეტული მარცვლისგან წარმოდგენილი, შეიძლება გქონდეს ლიზინის ნაკლებობა. რეალურად რო შევხედოთ, ლობიანი ძალიან კარგი პროდუქტია, ანუ კომპლემენტარული ხივის ცილებს წყაროა. ხო, ჩვენ ვაფუჭებთ რეალურად რა. ანუ რაღაც ესეთი რაღაც გამოდის, რომ შეიძლება ცომში გახვეული რაღაც ვეგანური სტეიკივით გამოვიდეს რა ეს ლობიანი. მაგრამ ანუ მან პრობლემა არის, რომ მან ვამატებთ ჩვენ მე ამ ტრანსხიმებს. ეხლა არ ვიცი როგორ შეიძლება რომ ტრანსხიმის გარეშე გაკეთდეს ლობიანი თან ვეგანური. მაგრამ ალბათ ვიღაცას გაუკეთებია. აუ მე გეტყვი რა გამიკეთებია. რა გაიკეთებია? ანუ ლობიანი ოღონდ ტრანსხიმის გარეშე, ანუ გვჭირდება იდეალური პროდუქტი ტრანსხიმის გარეშე. მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ლობიანი დაბალკალორიულია, ლობიანის კალორიულობა ნებისმიერ ვარიანტში შენარჩუნებულია, უბრალოდ ტრანსხიმის კალორიები აკლდება მაგ დროს. მაგრამ დე ალბათ ზეითუნისიც უზავდა და რაღაცა, ანუ ესეც ცოტა, ანუ კალორიულობა იგივე რაოდენობით დარჩება. და უფრო ჯანსაღი იქნება. მე გამიკეთებია ესეთი რაღაცა, ანუ ჩვეულებრივ ანუ ლობიანის გული, რაც არის ეს ლობიო, ეგ გამიკეთებია ცალკე. არანაირი ტრანსხიმი არ მიქნია შიგნით და ვთქვა ზეითუნის ზეთით შემიზავებია და ასე შემდეგ. და იმის ნაცვლად რომ ჩამედოთ სომში და გამომეცხო, ავიღე მთელმარცვლოვანი ლავაში. ხო? გადავუსვიეს ჩემი ლობიოს გული და დამატე მეორე ლავაში ზემოთ. ანუ გენიალურია. ვინც გააკეთებთ დაგპატიშოთ. ანუ აი შენ თუ გააკეთებ შენ დამპატიშე. შენს მნიშვნელობა რა თორია შევჭამა. კი, ეგეც მიქნია. მოკლედ, ეხლა ძალიან კარგი რეცეპტი გაიგეთ სხვათა შორის ლობიანის და როგორც თქვით, ცილების ყველა ამინომჟავას მიიღებთ მთელმარცვლოვანი ლავაშით, ლობიოთი, ამ დროს იქნება რკინის მდიდარი პროდუქტიც იქნება სადმე იქ. ხა C ვიტამინიც დაუხდეთ, იმიტომ რომ ხა ბოჭკო გვჭირდება, ხო? ხო, ბულგარულები, ხო. შემოუწყოთ ეს ბულგარულები გვერდზე და ძალიან კარგი პროდუქტი გამოვიდა. ეს რესტორანში შემოვიტანოთ. და მაგას თუ დაასუხარებ, კი არა და გახუხავ, ვაფშე იდეალური იქნება. კი. ანუ ფანტაზიას არ აქვს ლიმიტი, ასე რომ ნებისმიერი ფორმით, ანუ შესაძლებელია რომ რაღაცა მოიფიქრო ისეთი, რომელიც არც შენ მიზნებს დააზიანებს, არც მე რაღაცა მთელ ლობიანს შეგოჭიმს, რომ გამორიცხულია ორი ლავაში, ახლა მთელმარცვლოვანი ერთ ჭამაზე მიიღო, ანუ ფიზიკურად. ანუ როგორც ერთ მთლიან ლობიანს არ ჭამ, ხო, ანუ და არც ის გიქნება რომ 1 საათში ისევ მომშივდა, იმიტომ რომ რაღაცა სწრაფი ნახშირწყლებით მდიდარი პროდუქტი. კი, ნამდვილად. და მით უმეტეს მან C ვიტამინსაც აუცილებლად ვამატებთ და ეს კიდევ უფრო, ანუ მოცულობას საკვების გვიზრდის და უფრო მეტად დანაკლებულად გვცნობთ თავს. კაი, შემოვედით ისევ რესტორანში, წავედით რესტორანში. კი, ეს აი ჩემი უდიდესი ტკივილია რა. ეხა მარხვის პერიოდში კიდე ასე თუ ისე ძალიან ბევრი კვების ობიექტიც, ნუ რამდენად გამოსდით ეხა სრულფასოვნად ეს ხალხია. ფარგლებში ნაკლებად გამოსდით, მაგრამ არაჯანსაღ, მაგრამ ანუ ეხლა ბევრი ობიექტი არსებობს, ვიცით, კვების ობიექტი, სადაც ვეგანური პროდუქტები და სამარხო პროდუქტები გვხვდება. ბოულების სახით, სენდვიჩების სახით, მათ არ ვეხებით, ანუ ჩვენ უფრო მეტად ვსაუბრობთ, აი დაბადების დღეზე მივდივართ ტიპის ადგილებში რა, სადაც უფრო ნაკლებად არის ხოლმე. კი. და ეს არის ხოლმე ჩემი ძალიან დიდი ტკივილი, სადმე რომ მეგობრებთან ერთად ან საღამოს თუ გვინდა ხოლმე გასვლა რაღაც და მარხვის პერიოდი არ არის ამ დროს და აი დეაშე რა შეჭამ. რაღაც ეს კითხვა არის ხოლმე ესე რა. ნუ აი ბოლოს ახლა თევზი რაც შემოვიტანე, უფრო მეტად ეცოდები ვიდრე შენ შეიძლება. რაც თევზი შემოვიტანე, ცოტა უფრო გამარტივდა, იმიტომ რომ ნუ თევზიც მას ასე თუ ისე არის ხოლმე, მაგრამ ეგეც ის არის რა, ყველა გასვლაზე თევზი არ გინდა, ახლა შეიძლება და ხო, მაგრამ მარხვის დროს თევზსაც ვერ შევჭამთ. ანუ მან კიდე უფრო დიდი გამოწვევა. ნუ ერთი რასაც აუცილებლად შვები ხოლმე, ვცდილობ რომ წინასწარ აუცილებლად გადავხედო მენიუს, რა არის. რა არჩევანი მექნება, თან ხა ჩემთვის მარტო ეს სცენარეული ის არ არის ხო პრიორიტეტი, ანუ მე ვცდილობ რომ რაღაცა ძალიან ჯანსაღად ვიკვებო და რაღაცა ვაკონტროლებ ზოგადად ჩემს კვებას და შესაბამისად პირველი რასაც ვაკეთებ აუცილებლად ვეცნობი მენიუს წინასწარ იმისთვის რომ დავგეგმო თქვა როგორც მთელი დღე, თქვა თუ საღამოს ვიცი რის ჭამას ვაპირებ, შესაბამისად დღის განმავლობაში შემიძლია რაღაცა დავგეგმო.
თუ რაღაცა დიდად ჩემთვის სახარბიელო მენიუ არ არის ხოლმე მე ვიწახი რომ არა მოდი სხვაგან წავიდეთ ან რაღაცა. ძალიან კარგია. რეალურად ძალიან კარგია, იმიტომ თუ შენ მიდიხარ მეგობრებთან ერთად სადმე, გასართობად, ანუ შენი მომენტიც უნდა გაითვალისწინოს ყველამ. კი. აი ძალიან სამწუხაროა რომ აი არც ერთ ესეთ რესტორანში, აი რესტორანს გულისხმობ რა, სადაც ხა აი საღამოს წახვალ ხა არ გულისხმობ რაღაცა ბოულებს. აი ტოფუ არსად არ შემხვევდი. აუ არსად. სოიოს პროდუქტები ნაკლებად არის. სოიოს ხორცისგან დამზადებული პროდუქტებიც ნაკლებად არის. ანუ სანამ აქვე განვარტავთ რომ სოიოსგან ჩვეულებრივ ხორციც მზადდება, რომელიც ვეგანურ ხორცს ვეძახით ხოლმე, ეს არის სოია გამოთავისუფლებული ცხიმებისგან და მექანიკური დამუშავების შედეგად ხორცის ფორმა აქვს ხოლმე მიდაღიღებული. და ნუ სრული ამინომჟავური პროფილი აქვს. ხო, ეგეთი რაღაცები უფრო ნაკლებად გვხვდება ხოლმე, მაგრამ გვხვდება მაიონეზიანი სალათები უფრო მეტად. ხო, ლობიანი და სხვა, რაც ალბათ, მაგრამ აი ესეთი რაღაც, ესეც გვხვდება ხოლმე სოგოკეთზე წაღან ვახსენე. ანუ ეს შედარებით უფრო კარგი ალტერნატივა იქნება თუ ეტყვით რომ ბევრი ცხიმი არ უქნანო. კი, კი. უშვებიან? ხო, უშვებიან. გონია უშვებიან. კი, უშვებიან. სამწუხაროდ. ხო, ასევე ძალიან ცოტა ესეთი რესტორანი ობიექტია, სადაც იგივე ფალაფელი შემხვედრია. ანუ ეგეც ძირითადად აი ბოულების და რაღაცა უფრო სწრაფი კვები, აი ლანჩის მენიუ უფრო არის ხოლმე სამწუხაროდ, ვიდრე რაღაცა ის საღამოს მეგობრებთან ერთად გავედი და ძირითადად ანუ გარდა ამ რაღაცა ყბადაღებული ლობიანისა, აი სალათები, აი ძალიან ხშირად რომ მithქვამს, რომ აი რას შემომთავაზებთ ხორცისგან და აი რა ვიცი სალათები გვაქვს. ანუ როდესაც ვიძახით რომ არჩევანი მწირია, აქ გულისხმობ რომ აი ცილოვანი კომპონენტის არჩევანი არის ხოლმე ძალიან მწირი რა და ეხა სამწუხაროდ გონიათ ხოლმე ძალიან ბევრ ადამიანს რომ იგივე მცენარეული კვება იქნება თუ მარხვა, რაღაცა აი სალათებზე და ფოთლებზე მარხვაზე ხარ ეხა და დიდი ამბავი ფოთლებზე გადაიარე. კი, ზუსტად, მაგრამ ანუ რეალურად ეს ფოთლებიც არ გაკმაყოფილებს. ანუ ბოსტნეულის კალორიების რო თავი დავანებოთ და იმ ცხიმებს, ტრანსცხიმებს და რაფინირებულ შაქრებს, რომელიც მათ გვხვდება, ხო, მაგ კომპონენტებში. ამ ყველაფერს თავი დავანებოთ, ეს ბოსტნეულებიც თუნდაც, როგორც ვთქვით, ანტინუტრიენტებს შეიცავს, ხო? ანუ ცარიელი ბოსტნეულები ვჭამოთ, არაფრის მომცემი არ იქნება. თან თუნდაც ნებისმიერი პროდუქტი იმისთვის რომ ეს თუნდაც ანტინუტრიენტები შევამციროთ, დალბობას ხშირად იყენებენ ხოლმე, იყენებენ გაღვივებას, რომ გამოთავისუფლდეს ეს ნუტრიენტები და ამასაც ნაკლებად აკეთებენ ალბათ რესტორანში. ხო. არ ვიცი, არც მე. ძალიან ახლა მე როდესაც მე თვითონ ვამზადებ სახში, ახლა წინასწარ მჭირდება ხოლმე დავგეგმო, ახლა თუნდაც ახლა ლობიოსპი და ესე შემდეგ, ანუ ესეთ პროდუქტებს და ჩიას იგივე და ვიცი, ესეთ პროდუქტებს წინასწარ ჩალბობა და გაღივება ჭირდება, ან რაღაცა თუნდაც მინიმუმ 8 საათი უნდა იყოს ჩამბალი. არ ვიცი, მე წინასწარ მჭირდება ხოლმე რომ დავგეგმო, ანუ ესე სპონტანურად მოდი ახლა ლობიოს გავაკეთებ, არ გამოდის და არ ვიცი ახლა რამდენად ამას კვების ობიექტები ესე უყურებენ ახლა ცოტა ისეთი საკამათო თემაა. არ ვიცი რამდენად ამაში რესურსს უსხოთ შორის მაგაზე წაღან ჩვენ ვახსენეთ მარხვამდე მომზადების პერიოდზე. აქ ერთი მნიშვნელოვანი მომენტია, რომ მარხვა, როდესაც იწყება, წინა დღით მოიმარაგეთ ყველაფერი. აი ხვალ მოვიფიქრებ. ეს არც ისე სწორი და კარგი იქნებოდა, იმიტომ რომ სახლში აღმოჩნდეთ, რომ პური და კარტოფილი გაქვთ. დეა, კარტოფილი, სახამებელი. ეს არ უნდა გავუტოვოთ. გიყვარს? ძალიან მიყვარს კარტოფილი, ძალიან მიყვარს და არ ვიცი, შემწვარი კარტოფილი არის ალბათ ყველა ჩვენი ბავშვობის გემო. მაგრამ ახლა შემწვარ კარტოფილზე ცოტა სხვანაირად უნდა ვილაპარაკო. ხო, ანუ აი მაგას ვიძახი, ანუ პირველი რაც არის ახლა კარტოფილზე, ყველაზე ისეთი გავრცელებული და აი ბავშვობიდან წამოსული კერძი რა არის? ან შემწვარი კარტოფილი, ან პიურე. ანუ აი ეს ორი არის, რა, პიურე და კატლეტი, ყველაზე ესეთი ერთ-ერთი გავრცელებული კომბინაცია იყო ხოლმე და შემდეგ უცბად რაღაცნაირად წამოვიდა ბუმი, რომ კარტოფილი არ ვარგა. სახამებელია და მაგიტო. ხო, უფრო მეტად ეგ ბუმი იყო, რომ სახამებელი არ ვარგა. ანუ კარტოფილში სახამებელია და არ ვარგა. როდესაც სახამებელი სხვა პროდუქტებშიც გვხვდება და რატომღაც კარტოფილმა დაიყვირა. კი, და რაღაცნაირად თუ რაღაცა ან წონის კლება გინდა, ან რაღაცა ჯანსაღი კვება გინდა, ან რაღაცა ზოგადად კვებას ყურადღებას აქცევ, რატომღაც კარტოფილი ხცა ესე დემონად გამოვიყვანეთ. არა და რეალურად კარტოფილს აქვს დანაყრების ყველაზე მაღალი ინდექსი. ანუ იმაზე მაღალი ინდექსით, ვიდრე თევზს შეიძლება რომ კონდეს. კი. მაშინ რატო არის კარტოფილი ცუდი? მოდი შენ თქვი.
ანუ კარტოფილი თავისთავად ცუდი არ არის. ანუ საერთოდ არაფერი არ დაუშავებია კარტოფილს. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს როგორ ვამზადებთ. რა თქმა უნდა. ანუ შემწვარი კარტოფილი რაში შევწვით, რამდენი ხანი შევწვით, ხა ზეთში თუ ვაჭიბჭიბეთ და კარტოფილი ფრიც კარტოფილია. ანუ გამოუცვლელ ზეთში, ანუ მრავალჯერადად გამოყენებულ ზეთში. კი, ასევე ჩიფსიც კარტოფილია და რა ვიცი, გავაიგივოთ. ანუ ამ ყველაფერს ესე ვერ გავაიგივებთ ერთმანეთთან რა, მთელი თავარი არსი ეგ არის, ისიც თქმაც მინდა ეხა, ანუ კარტოფილი არის როგორც ჩიფსში, ასევე რაღაცა პიურეში, ან რაღაცა გამომცხვარ კარტოფილში, რომელთანაც არანაირი პრობლემა არ გვაქვს. ანუ მომზადების წესს აქვს უდიდესი მნიშვნელობა. ასე რომ თუ გვინდა რომ კარტოფილი მივიღოთ თამამად და არანაირი პრობლემა მასში არ არის, მთავარი არის რომ რაღაცა უამრავ რაფინირებულ ზეთში არ ვაჭიბჭიბოთ, მით უმეტეს, როდესაც ვთქვათ ის იმ ზეთის გამოყენება ერთჯერადად არ ხდება და ძირითადად კარტოფილი ფრის შემთხვევაში დარწმუნებული ვარ, რომ არანაირი ერთი პორციის შემდეგ არ ხდება იმ ზეთის გამოცვლა და ასევე ჩიფსების შემთხვევაში ხა ჩიფს კიდე უამრავი დანამატი გარდა ზეთისა, ხა უამრავი სხვა პრობლემა აქვს და უამრავი ზეთი შეიძლება ნაკლები პრობლემა იყოს. ზეთი შეიძლება ყველაზე ნაკლები პრობლემა იყოს, მაგრამ თუ კი კარტოფილს ან მოხარშული სახით, ან მომცხვარი სახით, ან არ ვიცი ხა ძალიან აქტიურად შემოვიდა ასევე აეროგრილი, ხო, სახში, ანუ კი, იდეალურია კარტოფილისთვის და გემო თითქმის იგივე აქვს, რაც ზუსტად. კი, შემწვარი კარტოფილიც და იგივე, აი მექსიკური კარტოფილი, რომელიც არის გამომცხვარი ასევე ღუმელში, ხა თუ რაღაც სუნელებს დავაყრით და რაღაცა ცოტა ან ზეითუნის ზეთი იქნება, ან ნებისმიერი რაღაცა ცოტა ცხიმი, რასაც უზავთ და გამოვაწყო, აქ არანაირი პრობლემა არ არის რა. კარტოფილი, ნამდვილად. და მით უმეტეს სახამებელის პრობლემა არ არის, სახამებელი ეს არის გლუკოზის მოლეკულები ესე გადაჭრჭული ერთმანეთთან, ანუ რომელიც სხვა პროდუქტებში ჩვეულებრივ შევხვდება. ანუ კარტოფილის ჩვენ არ გვაშინია, გააჩნია როგორ მოვამზადებთ და გააჩნია რასთან ერთად შევჭამთ. ახლა კარტოფილს პური არ უნდა დავაყოლოთ თლად. კი, იმიტომ რომ ჩვენი მიზანი მით უმეტეს წონის კლება და კალორიების კონტროლია. კი, ზუსტად. შესაბამისად, ანუ კარტოფილი არის ძალიან კარგი გარნირი, ხო? რაღაცა ესე თუ განვიხილავთ, ანუ თუ ჩვენ გვაქვს რაღაცა გვინდა რომ ავაწყოთ ერთი ჩვენი თებში, სადაც არის ცილის კომპონენტიც წარმოდგენილი, ბოსტნეულიც, შესაბამისი რაღაცა ჯანსაღი ცხიმიც წარმოდგენილი, შემდეგ უკვე გარნირის ერთ-ერთი არჩევანი, ანუ კარტოფილს ნუ წარმოვიდგენთ, რომ ბოსტნეულის ანუ არ არის, ეგ კომპონენტი არ არის ჩვენ თებში, არის ბურღულეულის კომპონენტში, ანუ ან ვამატებთ კარტოფილს, ან რაღაცა იქ პურს, ან ბურღულეულს, ბრინჯი, წიწიბურა, რა ვიცი, მაკარონი იგივე და ასე შემდეგ და ერთ-ერთი კომპონენტი შეიძლება იყოს კარტოფილი და ძალიან კარგი ერთ-ერთი გენიალური კომპონენტი დანაყრების თვალსაზრისით, რომ მე მარტივად და მალე არ მოგშვიდეთ. ზუსტად. ამიტომ კარტოფილის არ გვაშინია, კარტოფილი ჩვეულებრივ შეგიძლიათ შემოიტანოთ თქვენ რაციონში სხვა პროდუქტებთან ერთად, რათა აწყოთ ბალანსირებული თებში. კაი. გავიარეთ მგონი ეს მარხვის პერიოდი, თუ ახსენეთ დეფიციტები, ახსენეთ პროდუქტები, რომელიც უფრო ხშირად გამოიყენება ხოლმე და მოვიდა დღე, როდესაც უკვე ხსნილია. ეხლა როგორ უნდა გადავიდეთ ჩვეულებრივი კვების რაციონისკენ? ანუ ვახსენეთ რაღაც გარდამავალი ეტაპი გქონდა, იმისთვის რომ მომზადებულიყავით მარხვისთვის და ეხლა რა გარდამავალი ეტაპი გვჭირდება იმისთვის, რომ უკვე დავიწყოთ კვლავ ცხოველური პროდუქტების, ცხოველური ცილებისა და ცხიმების მიღება. ნახე, ჩვენ როდესაც ვთქვით, რომ ჩვენს ორგანიზმს რაღაც უდიდესი შოკი არ უნდა მივაყენოთ, ზუსტად იგივე შოკის რისკის ქვეშ ვართ, როდესაც გამოვდივართ მარხვიდან და ძირითადად რა ქცევა გვაქვს ხოლმე აქ ადამიანებს, თუ არის ეს აღდგომა, შობა, ასე შემდეგ, რაც კიდევ უფრო მეტად იზრდება ეს ორგანიზმის შოკის რისკი თუ არის რაიმე დღესასწაული, გავიხსნილეთ და აბა რაც ამდენი ხანი მენატრებოდა, რაც სუფრაზე არის, ყველაფერი შემოვიტანე ერთად. თან სუფრები მაგ პერიოდს ემთხვევა. კი, ზუსტად. აღნიშნვის თვალსაზრისით, რაც ძალიან კარგია, არ მომფუძრუცვიდე, სუპერ კარგია, მაგრამ უნდა ვიცოდეთ როგორ უნდა დავამენეჯმენტოთ ეს ყველაფერი. კი, ანუ ერთბაშად ყველაფერი მივიღე იქ, რაღაცა ხორციც მივიღე, აღდგომის კვერცხიც მივიღე, პასკა დავაყოლე ზემოდან, რა ვიცი, შოკოლადები, ანუ რაც მენატრებოდა ერთბაშად ყველაფერი მივიღე, არ ვიცი, შეიძლება ამ დროს
გაგიჟდეს ჩვენი ორგანიზმი, ბევრი ნუტრიენტულად შეიძლება გაგიჟდეს და საერთოდ შოქში ჩავარდეს და მონელების პრობლემაც კიდე გვემართოს აქ. მე შეიძლება გადავაჭარბოთ უამრავი კალორიით, რაც აქამდე არ მიგვიღია და ყველაფერი ეს მე კიდე უფრო ცხიმში დამარაგდეს, იმიტომ რომ ვერ გავხარჯოთ ამდენი კალორია და ძალიან ხშირად ყოფილა, ვიცი, ამ დროს რაღაცა ინტოქსიკაცია დამარცხდა. ნამდვილად ძალიან ხშირია. ანუ ეს ყველაფერი ეხა ბიოქიმიურ დონეზე რო ჩავშალოთ, რა ხდება, ხო? ჩვენ ვიღებთ მცენარეულ ცილას, მცენარეულ ცხიმს, გადავდივართ ცხოველურ ცილასა და ცხოველურ ცხიმზე. ვიცით, რომ გვაქვს პროტეაზები, რომელიც ცილის დამშელებია, ლიპაზები, რომელიც ცხიმის დამშელებია, მაგრამ იდენტურები ხო არ არიან მცენარეულის და ცხოველურ შემთხვევაში. გარკვეული სახის ხვავებები მანდ ჩვენ შეგხვდება. მაშინ როდესაც ცხოველურ ცილას და ცხიმს აღარ ვიღებთ, რაღაც პატარ-პატარა ფერმენტული აქტივობები მცირდება და მეორე ფერმენტული აქტივობა უფრო სტაბილურად შენარჩუნებული ხდება. ანუ პირობითად ლობიოში არსებულ ცილას როგორც დაშლდა ორგანიზმი, ცხოველური ცილის პროდუქტს მთლად ეგრე არ დაშლის. ეხა მოვიდა აღდგომა პირობითად ან შობა ან სხვა დღესასწაული, როდესაც ხსნილია და შენ მთლიანად ერთ დღეს აძლევ მწვადს, პასკას, კვერცხს და სხვას. ამ დროს შენი ორგანიზმში შედის ცილები და ცხიმები, რომელიც მთელი ამდენი ხნის მანძილზე ორგანიზმს ეფექტურად არ დაუშლია. ორგანიზმმა უცებ უნდა გაიღვიძოს, არა და არ შეუძლია რომ ეს უცებ გაიღვიძოს, ის ხო მიძინებულ მდგომარეობაშია. ვერ ხვდება ზუსტად რა მოხდა. ჰორმონული აქტივობაც იცვლება. ანუ პირობითად ცხოველურ ცხიმს ნაღველი რაოდენობითაც სჭირდება იმისთვის, რომ დაიშალოს. მცენარეულში უფრო ნაკლებად გვხვდება ხოლმე, ანუ უფრო ზეთებს უფრო თხელმდგომარეობაში სჭირდებათ და ანუ საჭიროა რომ ეს ნაღვლის ბუშტი უფრო მკაცრად და მკვეთრად შეიკუმშოს ამ პერიოდის განმავლობაში, განსაკუთრებით იმ მომენტში, როდესაც დიდი რაოდენობით აძლევ ამ ყველაფერს. ჩვენ ვიღებთ ტოქსიკოს, ანუ ვერ შლის, ანუ ლპება ეს ყველაფერი ორგანიზმში, რეალურად ესე გამოდის იმ დღეს, როდესაც ვერ ერევა ჩვენი ორგანიზმი. ვერ ერევა ჩვენი ორგანიზმი და გაცილებით ცუდ შედეგს ვიღებთ, ვიდრე ჩვენ მგონია რომ შეიძლება ანუ უფრო შვების მდგომარეობა გქონდეთ და ანუ ეხა ყველაფრის მიღება შეიძლება მდგომარეობა იყოს, რეალურად ეს ყველაფერი მთლად ესე არ გვხდება და იმ სასარგებლოსაც ვერ ვიღებთ იმ ნივთიერებებიდან, თუნდაც ჩვენ ვახსენებთ, რომ დეფიციტებია. იმ შემთხვევაში, როდესაც ცხოველურ ცილას და ცხოველურ ცხიმს ვიღებთ, ეს დეფიციტები ხო არ არის, მაგრამ მაინც არის ეს დეფიციტები იმ დროს, იმიტომ რომ ვერ ამუშავებ ამ ყველაფერს. და ისევ ნელ-ნელა უნდა შევიდეთ, უნდა მივიღოთ ეს პროდუქტები, როგორც მარხვამდე მოვემზადეთ იქ იქ რძის პროდუქტებით, იმისთვის რომ ბაქტერიები კვლავ გავაღვიძოთ, ის მეგობარი ბაქტერიები გავაღვიძოთ, რომელიც ასევე შეიძლება ცოტა მიძინებულ მდგომარეობაში იყვნენ ამ პროდუქტების მიმართ, ანუ ზოგადად არა ამ პროდუქტების მიმართ და ნელ-ნელა დავიწყოთ ამ პროდუქტების ჩართვა ჩვენ რაც საკვებ რაციონში. ხო. ნუ ყველაზე მინიმუმი რაც შეგვიძლია გავაკეთოთ, აი პირველი ალბათ ის რომ აი მინიმუმ ერთ ჭამაზე მაინც არ მივიღოთ ეს ყველაფერი და რაღაცა აი ან დღის მანძილზე გავანაწილოთ, კიდევ უფრო უკეთესია თუ რაღაცა რამოდენიმე დღეზე გავანაწილებთ და ასე შემდეგ და აქაც კიდევ ერთხელ ვიძახი, საუკეთესო საშუალება არის ალბათ რომ დავაკვირდეთ ჩვენ ორგანიზმს რა და იმის მიუხედავად რომ რაღაცა კუჭი აკვტკივდა უკვე ჭამისგან და მაინც ნამდვილად მით უმეტეს იმ პერიოდში როდესაც რაღაც პრობლემები გვაქვს, მაგალითად ნაღვლის ბუშტის პრობლემები გვაქვს, მაშინ როდესაც აღარ გამოთავისუფლდება ისე ინტენსიურად ნაღვლის ფშავები, იქ დალექვაც მიმდინარეობს და შენ უცებ აწვდი ძალიან დიდი რაოდენობით ცხოველურ ცხიმს და ცილას და უცებ უნდა შეიკუმშოს ეს ქოლეცისტოკინინი, რაც ამის შეკუმშვას უზრუნველყოფს, უცებ უნდა შეიკუმშოს და გამოთავისუფლდეს, ხო? ანუ ეს ძალიან დიდი სტრესია ორგანიზმისთვის. ხო. გარდა ფერმენტული აქტივობებისა, რომელიც წეგან ვახსენეთ და თქვით. მაგრამ აქ კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი შემოდის, ალკოჰოლი. ალკოჰოლი, ხო, აი ალკოჰოლი ძალიან ისეთი რაღაცაა რა, ეხა ძალიან ვიცით ჩვენ რომ ჩვენს სოციალურ ცხოვრებაში ძალიან დიდი როლი აქვს, მაგრამ ძალიან მკაფიოდ რო გამოვთქვათ, როგორც წეგან ვახსენეთ ხა იგივე ტრანსცხიმზე, ანუ არ არსებობს ალკოჰოლის არც ერთი დოზა, რომელიც არის სასარგებლო ჩვენი ორგანიზმისთვის. თუმეტეს, როდესაც რაღაც პერიოდი საერთოდ მარხვის პერიოდში ვიყავით, ანუ ტოქსიკოზი კიდევ უფრო მეტად იქნება ამ დროს. თან შევიწროებას უზრუნველყოფს იქ იმ ნაწილის, საიდანაც უნდა შევიდეს ეს ფერმენტული აქტივობები, ფერმენტები ნაწლავში, ოდის სფინკტერის, ანუ ეს უნდა შევიწროებას იწვევს და გამოდის, რომ კიდევ უფრო მეტად ვაღრმავებთ პროცესს. არა და ამ დროს ძალიან ბევრს ვამბობ ხოლმე. კი. სამწუხაროდ ეგრეა. და ნუ ამ შემთხვევაში ხა ჩვენი ორგანიზმი, რა თქმა უნდა,
პირველ რიგში აპრიორიტეტებს რო ეს ალკოჰოლი გამოდევნოს ჩვენი ორგანიზმიდან. შესაბამისად აი ეს რაღაცა ლპობის პროცესი რაც წეღანას ახსენე და თუ იმას გავითვალისწინებთ რომ კიდევ უფრო ჭარბი რაოდენობით გვაქვს ეს საკვები მიღებული იმ რაღაც მინიმალურსაც ვეღარ ითვისებს ამ დროს რაც ჭირდება და რისი ათვისებაც შეუძლია იმასაც ვეღარ ითვისებს იმდენად არის გადართული მერე ჩვენი ორგანიზმი რომ რაც შეიძლება მალე ეს ალკოჰოლი გამოდევნოს და რა თქმა უნდა რაც უფრო დიდი რაოდენობით გვაქვს მიღებული მით უფრო დიდი დრო ჭირდება მის გამოდევნას შესაბამისად ხო ამ შემთხვევაში კიდევ უფრო მეტად ამწვავებს ალკოჰოლი იმ პრობლემას, რაზეც წეღან შენ ესე კარგად ისაუბრებ. აი, გამოვედით მარხვის პერიოდიდან და ეხა ერთი ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა, რომელიც შენ შემთხვევაში ვეგანობასაც ეხება. შენ ყავს ორი შვილი. ხო ზუსტად მახსოვს. ყავს მეუღლე. გაქვს ძალიან ბედნიერი ოჯახი. ყველა ამ კვებაზე ხართ? არა. აბა? არა. მხოლოდ მე ვარ ჩემს ოჯახში მე ვარ მხოლოდ პესკეტარიანელი ჩემს მეუღლეს ჩვეულებრივ ხორცის კულტი აქვს აჰა და ნუ ბავშვები შესაბამისად არ არიან რა ესე არანაირ მცენარე უყვებაზე. სხვა შორის ბევრისგან მსმენია და მათ შორის საქართველოს გარეთაც რა ეხა უამრავი ბლოგერისთვის მისმენია მით უმეტესად ეხა ბავშვების ყვებაზე როცა ძალიან ბევრს ვკითხულობდი და ასე შემდეგ ანუ ბევრი ადამიანი განსაკუთრებით უფრო ვეგანებს აქვთ ხოლმე რა ვინც არის ვეგანი ხშირად ბავშვებიც ბავშვებს ესეთი სტილით ყვებავენ ხოლმე. ჩემ შემთხვევაში ესე არ არის, ეს უფრო ჩემი გააზრებული არჩევანი იყო, იმიტომ რომ პირველი ვფიქრობ, რომ ყველა იმ ნუტრიენტის, რაც ჩვენ ჩამოვთვალეთ და მათ შორის მიკრო და მაკრონუტრიენტების მნიშვნელობა ბავშვების და მოზარდების შემთხვევაში ასმაგია, ვიდრე ჩვენს დასრულებს გვჭირდება, იმიტომ რომ გარდა იმისა, რომ ჩვენ ახლა ჩვენ ორგანიზმს ვაწვდით იმას, რაც ჭირდება ბავშვების შემთხვევაში ზრდის პროცესი მიმდინარეობს. ხო, ანუ ორგანიზმი გარდა იმისა, რომ რაღაცა შეინარჩუნოს კი არა, უნდა გაიზარდოს ამ პერიოდში ენერგიასაც მეცხრა. შენ ორგანიზმს რასაც გინდა იმას უზავდა ბავშვი. კი, ეგ ძალიან მნიშვნელოვანი პოინტია, რაღაცა ახლა ეს ჩემი პირადი მოსაზრება, არ ვიცი ყოველს თავის მოსაზრება აქვს და ყოველს მოსაზრებას პატივს ვცემ, მაგრამ მე ესე მიმაჩნია, რომ ხა ჩემი შვილები როდესაც იქნებიან დასრულები, შემდეგ გადაწყვეტენ როგორი ყვება სჭირდებათ, ასე რომ ხო ეგ კიდე ცალკე ბუღალტერია იყო ჩემთვის და ცალკე მენეჯმენტის საკითხი, რომ თქვა ანუ ჩემი ყვება როგორ მოსულიყო სინთეზში ჩემი ოჯახის ყვებასთან. ანუ რაღაცა მომზადებასთან და რაღაცა ხელს ვერ მოვკიდებ ესეთი რაღაც ნამდვილად არ მაქვს და პირიქით ეხა ეგ ძალიან გაცნობიერებული მაქვს რომ ჩემი შვილებისთვის განსაკუთრებით რაც საჭიროა ყველაფერი უნდა მოვუმზადო და ვუმზადებ ესე და ხორცი ძალიან დიდი დოზით არის მათთან ჩართული, იმიტომ რომ ცილების ყველაზე დიდი წყაროა და ყველაზე მარტივი. და რაც შეეხება იმას, რომ ინტეგრაცია, იცი რა, მე რასაც რითიც ვიყვებები, ძალიან კარგად იყვებებიან ჩემი ოჯახის წევრები. ანუ ერთადერთი არის, რომ ისინი ხო. ანუ ყოველთვის არის წარმოდგენილი ჩვენს რაღაც სუფრაზე, როგორც უხორცო, ასევე ხორციანი არჩევანი და ეხა იგივე ის ბოსტნეული იქნება, პარკოსნები იქნება თუ ასე შემდეგ. და ძალიან ვამაყობ, რომ აი ჩემი შვილების შემთხვევაში განსაკუთრებით რა ხშირად მსმენია, რომ აი ჩემი შვილი ბოსტნეულს არ ჭამს. ჩემი შვილები ძალიან კარგად ჭამენ ბოსტნეულს, ეხა რა თქმა უნდა ესე ეხა ერთი კაი ბროკოლს შევჭამდიო ნახდათან. ანუ ეგ რომ ვიღაცა ვთქოს ეგეთი რაღაც არ არის, მაგრამ როდესაც ახლა სუფრასთან გვაქვს წარმოდგენილი, რაღაცნაირად ახლა ჩვევაში აქვთ იმათაც რა, რომ აი რაღაცა თეფშზე უნდა იყოს როგორც ის ხორციანი, ასევე ბოსტნეული, ასევე გარნირი. ანუ ეს არ არის, ეს არის აი ნელ-ნელა რასაც უყურებენ მოკლედ ბავშვები, ისე იზრდებიან რა მაგალითით და შესაბამისად ორივე მაგალითი აქვთ ჩვენს ოჯახში. ახლა ჩემი ყვების სტილის მაგალითი აქვთ და ჩემი მეუღლის ყვების. და პირობითად თუ ყოფილა ესეთი მომენტი, რომ უკითხავთ, რომ რატო არ იღებ შენ ხორცს? სხვა შორის არა. ნატუკა ძალიან პატარაა და შესაბამისად არ უკითხავს და არც
შეიძლება არც დაკვირვებია ესე. შეიძლება ხო. სანდროს არასდროს არ უკითხავს, ხო? არ ვიცი. მაგრამ თვითონ აკეთებს არჩევანს, რომ ეს ცხოველური პროდუქტებიც ჩვეულებრივ მიიღო. კი, თან თვითონ რაღაც აქტიურად არის სპორტით დაკავებული და ეს ცილების და ცილოვანი პროდუქტების მნიშვნელობა ძალიან კარგად იცის. კი, თან ახლა მან ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ შენ როგორც ნუტრიციის კოუჩი ამ ინფორმაციას ბავშვებს აწვდი. რატო რა უნდა გააკეთონ და რისთვის უნდა გააკეთონ, რაც ძალიან დიდი კოზირია შენ შემთხვევაში. კი, ზუსტად ასე რომ. აი, კიდე ერთ კითხვას დაგისვამ, შევეხები სუპერ ადამიანებს, ესენი არიან დედები. ადამიანები, რომლებიც ყველაფერს ესწრებენ და ყველაფერს აკეთებენ და წარმოდგენა არ მაქვს როგორ აკეთებენ ამ ყველაფერს, მუშაობენ, მარხვაზე არიან, ზოგი ვეგანია, სახლში მოდიან, საჭმელს აკეთებენ, ალაგებენ, საჭმელს აკეთებენ ოღონდ მრავალფეროვანს, ერთ შულს ერთი საჭმელი უნდა, მეორეს მეორე, თუ იქ სხვა ბევრი შულია კიდე სხვა და მეუღლეს კიდე განსხვავებული საკვები უნდა. ამ ყველაფერს აკეთებენ და აი მარხვის პერიოდებში გვაქვს ხოლმე რომ საკუთარ თავისთვის აღარ სცალიათ დედებს. ანუ სუპერ გმირები არიან, მაგრამ მე საკუთარი თავები ავიწყდებათ. თუ გაქვს რამე ისეთი ჰაკები, რომელსაც გაუზიარებთ ამ ადამიანებს, თუ როგორ უნდა მოიმზადონ საკვები ასევე საკუთარი თავისთვის და როგორ უნდა დააპრიორიტეტონ უფრო მეტად სხვები. ის რომ სხვებს აპრიორიტეტებენ არის ძალიან დიდი ანუ ძალიან მაგარი რაღაც მაგაზე მაგარი რაღაც არ ვიცი, ან ძალიან მაგარი რაღაცა. მაგრამ ამ დროს საკუთარი თავი რო ავიწყდებათ, მე სხვა ბევრ პრობლემას ხვდებით ის პრობლემები, რაც ჩამოთვალეთ. ამიტომ მინდა თუ გაქვს შენ რაღაც ჰაკები, დედა ხარ, ოჯახი გყავს, განსხვავებული კვების სტილი გაქვს, რომელსაც გაუზიარებთ ამ ადამიანებს იმისთვის, რომ საკუთარი თავებიც არ დაავიწყდეთ და თან იყოს მარტივი და სწრაფი. ეცრა პირველ რიგში არის ყველაზე ესეთი აი პირველი ნაბიჯი რაც არის ადამიანმა რაც უნდა გაითვალისწინოს არის აი დაგეგმვა რა საყიდლების ნაწილი და აი რაღაცა პროდუქტების ჩამონათვალი რომელიც მუდმივად უნდა გქონდეს სახლში. ანუ ეგ მაგის გარეშე არაფერი არ გამოვა. შენ შემთხვევაში რა პროდუქტებია ეს? მოდი ოღონდ იცი როგორ დავყოთ ექსკლუზიურად მცენარეული პროდუქტები და ნუ თევზი და სხვა პროდუქტები, ანუ ესენი ცოტა გავმიჯნოთ. კი. მცენარეულ პროდუქტებს რაც შეეხება, აი ბოსტნეული, აი ძალიან მარტივ ბოსტნეულს ვიძახი, რასაც აი შეიძლება ძალიან დიდი თერმულად დამუშავება არ ჭირდება და უბრალოდ დაჭრა ჭირდება. ხე კიტრე, პამიდორი, ბულგარული, სტაფილო რაც შეიძლება უცბად დავიტანო უმის სახით რაც მიიღება. ეგენი არის აი ყოველთვის რაც მაქვს რა სახში გამორიცხულია რომ მაგის გარეშე იყოს. ასევე არის რაც მაქვს ყოველთვის რძის ნაწარმი, ყველი ხაჭო მაწონი, ბერძნული იოგურტი, კეფირი. აი ესეც არის აი აუცილებლად, როგორც კი გამოილევა რომ ეგრევე უნდა წავიდე და მოვიმარაგო. და ნუ საყინულაში ყოველთვის არის ხოლმე რაღაცა ხორციანი, თევზი შეიძლება ესე ყოველთვის არ მქონდეს და იმასაც მოვიტყუები ახლა რომ ვთქვა რომ აი ძალიან იდეალურად არის ყოველთვის და ყოველთვის ყველაფერი დაგეგმილი მაქვს და რაღაცა პირველი მეორე მესამე რაღაც საუზმე სადილი ვახშამი ანუ ყოველთვის ესე არ არის რა თქმა უნდა არის ხოლმე რა ვიცი ჩვენს ვიძახებთ პერიოდულად საჭმელს ჩვენს გადავსულ ვართ fast food-ზე გადაგვიტანია, ჩვენს გავსულ ვართ სადღაც. შესაბამისად, ანუ ეგეც არ არის პრობლემა რა, ამან არის ყოველთვის დაბალანსება. ეხლა, როდესაც ძირითადად მაქვს ხოლმე რაღაცა პროდუქტები სახში და ვიცი რომ რაღაცა, აი პირველი რაც არის ხოლმე რომ ჩემ შემთხვევაში რა უფრო მეტად, იმიტომ რომ ეხლა ვინც თქვა ხორცს ჩვეულებრივად იღებს, ეხლა ჩვეულებრივად შესაძლებელია რომ რაღაც გავიდეს იქ რაღაც ერთი ნეჭერი ქათმის ფილე იყიდოს და შეაგდოს უცბად ან გრილში, ან ღუმელში, ან უბრალოდ მოიხან, რა ვიცი, ნებისმიერი ფორმით და ხა ჩემ შემთხვევაში ცოტა უფრო წინასწარ მჭირდება ხოლმე, რომ აი ცილის წყარო რა მაქვს. პირველი ყველაზე მნიშვნელოვანი რაც შეიძლება განვიხილო. დანარჩენი აი ყველაფერი მოგვარებადი, იგივე იქ ბოსტნეულს ნებისმიერ დროს დაიჭრი, როცა გინდა, გარნირსაც, რა ვიცი, ნებისმიერ დროს რაღაცასა პურს მიატან ბოლო-ბოლო რაღაცას და ყოველთვის შეივსებ, მაგრამ აი ცილის წყარო რა მაქვს? ამით იწყება ხოლმე ჩემი რაციონის დაგეგმვა რა, რომ აი ვცდილობ ხოლმე რომ აი კვირის განმავლობაში რაღაცნაირად განაწილებული მქონდეს, როდის მაქვს თევზი, როდის მექნება პარკოსნები, ლობიო, ოსპია, ვცვლი ხოლმე ეს ერთმანეთში, როდის მაქვს რაღაცა ტოფუ და ასე შემდეგ და აი კვირის ჭრილში ვუყურებ ხოლმე ამას. ეგ არის ხოლმე ყველაზე დიდი გასაღებია. ძალიან კარგი სტრატეგია. თუ და იმ შემთხვევაში ყოველთვის მაქვს რაღაცა ესეთი
გეგმა B, ესე რომ ვთქვათ, რომ აი თუ რაღაცა გამოძახება დამჭირდა, ყოველთვის მაქვს რაღაცა წინასწარ მონიშნული, რა შეიძლება რომ გამოვიძახოთ ჩემთვის, იმიტომ რომ მანდაც ახლა მე სპონტანური გადაწყვეტილების მიღება არ დაგჭირდეს და ახლა ისევ რაღაც კარტოფილის ღვეზელზე არ მომიწიოს გადავლა. კი, თან ეს სპონტანური გადაწყვეტილების მიღება ძალიან დიდ სტრესთან არის დაკავშირებული, რომელიც ისედაც იწევს სტრესის დონე ამ პერიოდში, მით უმეტეს იმ თვალსაზრისით, რომ ერთ-ერთი ამინომჟავის ტრიპტოფანის ნაკლებობაც გვაქვს, რომელიც მელატონინის და სეროტონინის სინთეზის წინამორბედია და ანუ სტრესულ გადაწყვეტილებებსაც უფრო ნაკლებად ვიღებთ ხოლმე ესეთ შემთხვევაში. ანუ შენ როგორც აღნიშნე, გაქვს რაღაც ცილოვანი ბაზა. მუდმივად არის ცილოვანი ბაზა და შემდეგ იმას რა პროდუქტებს დაუდებ ხოლმე გვერდზე, ეს უკვე შეიძლება სპონტანური არჩევანი გაკეთდეს. ზუსტად. ასევე ხა თუ რაღაცა ხა სულ სახში არ ვარ ხო, რაღაც ხა აქაც მოვიტყუები რომ ვთქვა რომ ხა რაღაც ძალიან დიდ დროს ვუთმობ, აი ყოველდღიურად საკვების მომზადებას, მაგრამ აქ ყოველთვის მაქვს ხოლმე არ არსებობს სახლიდან გამოვიდე ისე რომ ჩანთაში რაღაცა არ მეკდო სნექი. ძალიან კარგია. კი. ეს არის ხოლმე ან რაღაცა ხილი, პლუს რაღაც შეიძლება იყოს თხილეული, შეიძლება იყოს უცბად. ისიც კი მაქვს ხოლმე, რომ აი უცბად თუ ვთქვათ, აი რაღაც ისე მოხდა, რომ არაფერი არ მაქვს და არ ვიცი, მაღაზიაში, მარკეტში მომიწია შესვლა და იქიდან რაღაცის ყიდვა, ეხა არასდროს არ იქნება ჩემი პირველი არჩევანი, ასევე იქ რაღაც ან ცომეული, ან რაღაც ესეთი, აუცილებლად ან იოგურტს ვიყიდი იქ ხაჭოსთან, ან რაღაც ესეთ, ანუ აი მანდაც ეგ მაქვს ხოლმე პირველი, რომ აი ცილოვანი რა შეიძლება მივიღო, თან თუ არ ვიცი, შემდეგ იკვება როდის მომიწევს, იმიტომ რომ ცილა ყოველთვის არის გარანტი, რომ რაღაცა რამოდენიმე საათით დამშვიდებული იქნება ჩემი ორგანიზმი და აი ეგ ჩვევა გამოვიმუშავე, რომ თან მქონდეს ყოველთვის აი რაღაცა ისეთი, რასაც უცბად ძალიან კარგია და მარხვის შემთხვევაში შეიძლება თხილეული და ბანანი იყოს თუნდაც, ანუ ხილი შემოდის ამ დროს ძალიან დიდი რაოდენობით. კაი, კიდევ ერთ პრობლემაზე ვისაუბროთ, ეს არის უძილობა თუ გქონია ეგეთ პერიოდში. ვეგანური კვების დროს რამდენად იყო შენ შემთხვევაში უძილობა, წეგან ვახსენეთ ტრიპტოფანი და მაგიდან გამომდინარე გეკითხები ზუსტად ამას. ეცრა მე თვითონ არ მქონია ეს მომენტი. შენი კლიენტების შემთხვევაში, შენი მომხმარებლების შემთხვევაში, რომელთაც ახლა უწევ პროცესს, ვისთანაც გაქვს პროცესი, რამდენად ვლინდება ხოლმე მცენარეული კვების დროს. ეცრა არ ჩემი მომხმარებლებიდან, ხო, აი მარხვაზე მყოფი არის ერთი ადამიანი, ანუ ესე ექსკლუზიურად მცენარეულ კვებაზე არ მყოლია არც ერთი მომხმარებელი, მაგრამ პერიოდულად როცა ვარხულობენ, ესეთი მომხმარებელი მყავს. ამ შემთხვევაში კი დამდგარა უძილობის პრობლემა და ამ შემთხვევაში, ანუ სანამ რაღაცა კონკრეტულად პრეპარატის ჩართულობაზე გადავალთ, ჯერ ძალიან ბევრი ფაქტორი არის ხოლმე, რასაც ვითვალისწინებ და აი მე შენც გამიზიარებ, თქვა შენ რას აკეთებ ხო თუ ქონია ესეთი შემთხვევა. პირველ რიგში თუ კი არის თქვათ მიზანი წონის კლება და კალორიულ დეფიციტში ადამიანი ამ დროს და თან პარალელურად უკვე მცენარეულ კვებაზე არის, პირველი რაზეც მივდივარ ხოლმე, რამდენად დანაყრებულია, რამდენად ცილოვანი კომპონენტი აქვს. ანუ ვერ გავექცევით ამ ცილას რა, სადაც არ უნდა წავიდეთ, ანუ პირველი არის ხოლმე, რომ აი ცილოვანი კომპონენტი რამდენად აქვს შესაბამისად ჩართული იმისთვის, რომ როგორც თქვათ ეს ფიზიკურად ეს დანაყრების შეგრძნება გქონდეს, ასევე რამდენად პროცესები გამართულად მიდის და იგივე ტრიპტოფანი რამდენად გამომუშავდება იმისთვის, რომ ადამიანი მშვიდად იყოს საღამოს, მაგრამ მშვიდად თუ არ ხარ და გვაქვს შფოთი, ზართ ისე მე დგება ისევ ჩაძინების პრობლემა. კვების მხრივ ეს არის და ნუ აი შემდეგ უკვე გადავდივართ ძილის ჰიგიენაზე. ძალიან მნიშვნელოვანია და რაც უფრო ნაკლებად ითვალისწინებენ ხოლმე ადამიანები ამ მომენტს მით უმეტეს წეღანაც ვახსენეთ თუ საკუთარი თავისთვის უფრო ნაკლებად ძალიან ხოლმე ძირითადად ახლა საქართველოში ათენებენ ხოლმე ადამიანები ღამეს იძინებენ ღამის 2 საათზე იღვიძებენ დილის 6 საათზე შემდეგ სამსახური მთელი დღე სტრესი გამოფიტულები მოდიან სახლში იქ დაბალანსებული თებში არც ხვდებათ არც არის და ეს ციკლი მეორდება და მეორდება რომელიც კიდევ უფრო მწვავედ გვხვდება ვეგანური კვების დროს და მწვავედ გვხვდება მარხვის პერიოდებში. მწვავედ შეიძლება შეგხვდეს მარხვის პერიოდებში.